ვიდეო ეს ლაივი რო გავაზიაროთ. ანუ ეს ქოვი ჩავიდე სადაც ეგეწერა? ო, აი კრისტალსპორტი ჩაწერე ზეა. კრისტალსპორტზე ვარ შესულა. აა, სათხარეს Facebook-ზე? აა, YouTube-ზე ჩაწერე. YouTube-ზე. აა და YouTube-იდან გავაზიარო მე Facebook-ზე, ხო? ლინკი ჩააგდე იქ დაარდე და მოკლედ, შევედით მეგობრებო, ლაივში ვართ უკვე და ტექნიკური პრობლემა დავწერეთ ჩვენ ჯგუფში, მაგრამ აქ იყო, რომ დავაკონკრეტოთ და თქვენც ცოდეთ, ინტერნეტს ქონდა ყველა ქსელს აბსოლუტურად, მათ შორის ჩემს mobile ინტერნეტსაც, ყველასაც და ჩვენს ოფისის ინტერნეტს, ამიტომ ვერ შემოვედით ლაივში დროულად, ბოდიშს გიხდით ამისთვის. ჩვენ ბრალი არ არის და კარგია, მთავარია რომ შემოვედით, ცოტა გვიან დავიწყეთ, კალათბურთის ყურებას დაგაცადეთ, ბოლო წუთები მიდის და იმედია, ვინც ახლა კალათბურთის ყურებს გადმოერთვება მერე ჩვენსკენ და ვისაუბრებ ჩვეულად დღეს იმ თემაზე, რომელიც ქონდა დაანონსებული და რომელიც ძალიან გვაინტერესებს და რომელიც მნიშვნელოვანი და მთავარია ბოლო კვირებში და არამხოლოდ ბოლო კვირებში ქართული ფეხბურთის და მე ვიტყოდი ქართული სპორტის გარშემო და დღეს ჩვენ როგორც იცით ანონსიდან ხუჩაზე ვსაუბრობთ, რომელიც უკვე როგორც ვიცით 4 შაბათს გაივლის სამედიცინო შემოწმებას ნაპოლიში და დღეს მის შესახებ მის ძმასთან ნიკა კვარაცხელიასთან ერთად ვისაუბრებთ და რა თქმა უნდა ყველა ის ინსაიდ ამბავი საინტერესო დეტალი რაც მარტო მან იცის, ვინც არის უშუალოდ ოჯახის წევრი, უშუალოდ ახლობელი ადამიანი კონკრეტული პიროვნების. ამ შემთხვევაში ასეთი არის ნიკა და ძალიან საინტერესო იქნება მასთან საუბარი ხუჩას შესახებ და თუნდაც ბავშვობიდან დავიწყებთ, მოვალთ აქამდე და ზოგადად კვარას პორტრეტს, საფეხბურთო პორტრეტს კიდევ უფრო კარგად დავინახავთ. იქამდე მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ეს ვიდეო, გამოუშვით კომენტარები და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით რომ ჩაქრთოთ თქვენს და ერთად გავარჩიოთ ეს კონკრეტული თემა. ასევე რა თქმა უნდა ბათუმის დინამოს და ზოგადად ქართული კლუბების ევროტურნირების ამბებსაც მიმოვიხილავთ აუცილებლად. ხო, მაგის გარეშე არ გამოვ, მოგესალმებით. მე როგორც მეცახელად ჰაკერი ტექნიკასთან შორს ვარ. შალახო დაუკარი რამის იმაზე, რა ქვია. ეხა ინტერნეტში უნდა შევიდე და ჩაგი. ინტერნეტში შედი ხო, ვერა და ვერ ჩავთე, ზლივს ეგრე ხლა ფოფხა. მატიე, მიშველის და მიხსნის და ჩავთავთ, მოკლედ დღეს მაგარი თემები იქნება, ძალიან მაგარი ფილმივით სცენარი დაიწერება. ბევრი ინტერვიუ გვინახავს, აგვიკითხავს მოგვისმენია ჩანაწერები, მაგრამ ამ უნიჭიერესი კაცის შესახებ, რომელსაც ქვია ხუჩა კვარაცხელია, უშუალოდ აი მომენტის, იმ თამაშის, ნაკრების იქნებოდა ეს ბათუმის დინამოსი თუ ასე შემდეგ, იმ ეპიზოდის შესახებ მოგვისმენია და აგერ ახლა მისი ძმა და როგორც მითხრა და ვიცით ყველა მკაცრ საფეხბურთო ოჯახი ხართ და მადლობა თამაშობდა ნიკუშა ფეხბურთს ამ მისთვის ბურთი უცხო არ არის რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ეხა ხუჩაზმა და ასე შემდეგ ხო პატარა ძმა ვიკინგებში ვარჯიშობს და ძალიან საყვარელი ბავშვია მე გავიცანი ორჯერ მქონდა ეგ ბედნიერება და საყვარელიც და ძალიან ნიჭიერიც მე ბევრი რამე გავიგე მაგის შესახებ და ისეთი კომენტარიც იყო წორთმელმა მითხრა რომ არანაკლებ ნიჭიერი ხუჩაზე, იმიტომ რომ ძალიან იმიტომ არ ვამბობ, რომ აი რაღაც რახან ხუჩა კვარაცხელიას მა არა, აი ცალკე მითხრა რა, რომ აი მართლა ძალიან მაგრად იცის ბურთი, აი საოცრათო და გამიხარდა. კიდევ ერთი კვარაცხელია, რომ დააკუხებს ქართულ მოედანზე, ეგ იქნება პელიზმი და თან როგორ ქალაქს ჩადის, მე და შენ არაერთხელ გვინახავს ხუჩა. რო გვიყვარს, ჯერ მარტო რეპორტაჟის დაწყება გვიყვარდა, გდე ისა ქვია, გვირაბი რო გამოჩნდებოდა, ეგ ფეხბურთელები რო გამოდიოდნენ და go west რო დახკრავდა იქ მუსიკა. მეც გავაზიარე. დღეს ფათაშორის საგოლეშიც დავდები. საგოლეში დადეკე. ხო და დღეს და ამ დღეების განმავლობაში იდებოდა არაერთი ვიდეო ადგილობრივი დიქტორის გენიალური უნიჭიერესი კაცის ნაპოლის რა და ყველა წერდა ასეთ რაღაცას რომ ეხლა რო წარმოვიდგენთ რომ გოლის შემდეგ ხუჩას რო დაიძახებს რა და დააწივლებს კვარაცხელია და ხუმრობაც იყო რამდენი ხანია რაღაცაზე უნდა შეთანხმდნენ თორე კვარაცხელიას ვერ იტყვიან ეგენი და კვარა იყოს რა მოკლედ ვიღაცა უთხრათ კაცო აქენ რა კვარა სერიას თავარი გვერდის პოსტი ნახე ალბათ ხო კვარაც ბოლოს მრავალ წერტილი იენვენ უნდა ხუჩაოთ კი ბატონო ხო და გურამ შენ ეხლა აქედან გახვალ მე ვატყობ
კი ბატონო, რენებს აკეთებს უნდა ნახო რა. ხო, კი, კი. აუ რა მარიზო. მოგესალმებით, მოგესალმებით, ამიგოებო, აი შემოდიან ნელ-ნელა, კიდევ ერთხელ ვინც ახლა შემოხვედით, შემოგვიერთდით, ჩვენ თავიდან ხურდებით ხოლმე, ცოტა გვიან დავიწყეთ, იმიტომ რომ მართლა ტექნიკური პრობლემა იყო ეს ჩვენ გამოთვალისწინებელი მიზეზების და გამო, ის კი არა მარტო ქსელური პრობლემა არისო ამ ჩვენი. ხო. ჩემი ინტერნეტითაც რო შევედი, ბევრი მაღაზია ვისაუბრეთ. ტელევიზიის არხი ჭედავდა რა. ელემენტარულ კარადბურს ვერ უყურე YouTube-ზე. ეხლა ამ მომენტში ჭედავდა, მაგრამ გამოსწორდა ყველაფერი და წაიღო რა თავარია ეთერში ვართ. აა კვარადონა იყოს ამიგო, ესე იყოს. იყოს კვარადონა, ვინ ამბობს უარს, ვინ იტყვის კვარას? აა გარშემო ვართ შეკრებილი ყველა საერთოდ რა. აი, მეგობრებო, კიდევ ერთხელ გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და აი ნიკასთან უნდა გადავიდე ეხლა. ო, დავიწყოთ. აა ნიკუშ, აი შენი როგორც ძმის ემოცია პირველი როცა გაიგე რომ ნაპოლიში გადადიოდა, ხა იქ იყო იუვენტუსის ვარიანტი, როგორც მამუკა ჯუღელმა ისაუბრა, წინასწარი შეთანხმებაც ჰქონდათ იუვესთან, უბრალოდ მერე პარატიჩი წავიდა ტოტენჰემში, ამის გამო აღარ გამოვიდა. იყო სხვა კლუბები პრემიერ ლიგიდან. წინადადებები არ აკლდა ხუჩას. აი პირველი ემოცია რა იყო შენი, რომ გაიგე ნაპოლიში წავიდა ჩემი ძმა? პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველად არის ესე. კი. სახალხოდ მე რომ გამოვდივარ და ჩვენს კაპიტანსაც მინდა რომ მიულოც დავალების დღეს. გურამ კაშიას. გურამ კაშიას. გურამ კაშია, გურამ კაშია, როგორც უმღერიან ხოლმე. მე ერთ-ერთ წინაგადაც იმაში ვთქვი, რომ არ დაბერდეს. არ დაბერდეს, ჭირდება საოცრად თამაში. მაგარი კაცი. ბოდიში გაგაცვეთინა ნიკოში. ხო, ჩემი ძმის ამბიც დავიწყებ, პატარა ძმაზე წერა თავიდან მაგაზე ვლაპარაკობდით და ანუ არანაკლებ ნიჭიერი არის ხუჩაზე და ისეთი მონდომებულია ზუსტად, იმიტომ რომ ანუ რო ხედავს ამ ხუჩას წარმატებებს და მიღწევებს, თვითონაც ორმაგი мотиваცია აქვს რა და ზოგადად მე ვთვლი რა ფეხბურთში ყველაზე მნიშვნელოვანი არის მუშაობა, აი ყველანაირად უნდა იყოს კონცენტრირებული ფეხბურთზე, ვარჯიშზე, არ უნდა დაიზარო, შრომის მოყარეობა არის გადამწყვეტი და რაც არ უნდა ნიჭიერი იყო თუ იზარმაცებ, ვერაფერს ვერ მიაღწევ რა, გამორიცხულია და თუ მონაცემები არ გიწყობს ხელს, მაგის მიუხედავად შრომა ყველაფერს დაგიფასდება აუცილებლად ფეხბურთში. ხო და აი მოდი წერან პატარა ძამი გვახსენე, ასევე ნიჭიერი კაცი და ბავშვობით დავიწყოთ. აი ვინ თუ არა შენ ხო ეხა ერთია შობლები ხო როდესაც ხედავენ სახლში 24 საათი უყურებ და აი ოჯახის იქითხო იცი მაინც ბიჭი იხსნება რა გარეთ რო გადიხართ ფეხბურთის ათამაშოთ გინდა აი ესე რა ყველაფერი ბავშვობიდან რაც მოდიოდა თამაშობები უამრავი ხო აი ბავშვობაში რა კონდა თუ არა თავიდანვე ეს თვისებები ხუჩასა? კი, რა თქმა უნდა. ანუ ხუჩაზე მეკითხები. ხუჩა, ეხლა ხუჩაზე, კი. ხო, კი, კი, ხუჩას თავიდანვე უყარდა ფეხბურთი და ბავშვობიდანვე როგორც კი ფეხბურთზე შეიყვანეს, ოლიმპიკზე იყო თავიდან, ეგრევე დიდებში თამაშობდა და იქაც დიდებთანაც, ასე ვთქვათ, ეხლა პატარა ასაკში ის 1 წელი და 2 წელი ძალიან დიდი სხვაობაა, მაგრამ მაგის მიუხედავად ესე რომ ვთქვათ, ქაჩავდა რა იქაც და ძალიან კარგად თამაშობდა. მერე იყო ავაზა, მერე იყო დინამო, რომელთაც ანუ სადაც ყველაზე ისეთი დიდი ნაბიჯები დინამოში გადადგა რა. იქიდან დაიწყო, ასე ვთქვათ, აღმასვლა და ყველაფერი, რა ვიცი, რასაც მიაღწია, ძალიან დიდი წვლილი აქვს დინამოს. კი, არა, ორი აზრი არ არის, მერე და მერე წავიდა და წავიდა, ხო? იმიტომ რომ ეხლა რატო მოგაყოლე ბავშვობის თემა? და ეს ისტორიები, იმიტომ რომ ეხა ჩვენ უკვე ჩამოყალიბებული ხუჩა ვიცით და ვხედავთ ამ ადამიანისთვის ავტორიტეტი მოედანზე არ არსებობს, მიდის და მიაჭრის და აი ნებისმიერი გოლი მაღაზე მეტყველებს და აი ეგ თვისებები მინდოდა სწორედ ჩემი გამეკო რა. ანუ პატარა ასაკიდანვე აი რაც არ უნდა ცუდი ამინდი ყოფილიყო, წვიმა, თოვლი, რა ვიცი, ყინვა, არ ქონდა მნიშვნელობა, 1 საათით ადრე ყოველთვის ვარჯიშე იყო რა, არასდროს არ აგვიანებდა თავისთავად, ყოველთვის პირველი მიდიოდა რა, აი როგორც ევრამ რომ მოყვა, აი თუ ტევესმა რომ მოყვა რონალდოზე რა, აი ეგრე იყო ზუსტად. კი ბატონო, თან ეხლა ბევრს გაუკვირდა ამ თანამედროვე ფეხბურთში მსოფლიოში რაც ხდება, ხო? ხუჩას დამოკიდებულება, როდესაც რუსი ჟურნალისტი რომ მივიდა ის ცნობილი ინტერვიუ მეტი რა მინდაო ხო ბაზაზე ვცხოვრობდა მარტო როგორ ძლებ თუ რაღაც მსგავსი შინაარსის ტექსტი იყო და კითხვა იყო და მარტო რატო მე და ბურთი ვარ ხო ეხა ეგ უკვე ხსნის თუ რა ფანატიკოსთან გვაქვს კარგი გაგებით საქმე
ფანატიკოსთან, როგორ უყარს ფეხბურთი და სწორედ ეგ არის ის გზარითაც მიდის და რატომაც განვითარდა და რატომაც მიაღწევს დარწმუნებული ვარ ბერს და ნაპოლი არ იქნება გაჩერება ამაში. მე დარწმუნებული ვარ. ეს სხვა შორის ძალიან კარგად მენიშნა მისი კომენტარი ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუ, როცა ახსენა რომ გიორგი ქინქლაძე არის ჩემი კუმირი და იქვე დაამატა რომ ეს არის ქართული იტალიურ გამოცემას აძლევდა ამ ინტერვიუს თუ Sport Express, ხო, ნუ რა მნიშვნელობა აქვს? უცხოურ გამოცემას ერთ-ერთს და იქვე დაამატა რომ ის იყო კაცი რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი ნიჭი, მაგრამ ვერ მიაღწია იმდენს, რამდენსაც ელოდნენ. ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ხუჩას გადახარშული აქვს ზუსტად, რადგან შენ ილაპარაკე რომ შრომის გარეშე არაფერი არ გამოვა. პლუს კალაძესთან საუბარიც მოიყვანა მაგალითად, მასთანაც ვილაპარაკეოდა, მირჩია რომ იშრომე და ყველაფერი გამოვაო და. ბატონო, კალაძესაც ანალოგიური სიტუაცია ქონდა, სამპრედიაზე რა ყვებიან. კი ბატონო, აბა, რა რთული გზა გაიარა. კი, რა თქმა უნდა. რა ომიანობა და ბიჭო, რა საშინელი პერიოდი იყო და საერთოდ წარმოიდგენდა რომ იქით. იცი რა მაინტერესებს, აი, როდესაც მარტო რჩებით რომ საუბრობთ აი შენ და ხუჭა. ზოგადად დამოკიდებულება მაინტერესებს და ხუჭას აზრი იტალიურ ფეხბურთზე, იტალიის სერიაზე, ამ გამოწვევაზე. თავისთავად ძალიან დადებითად არის რა გაწყობილი, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილებაც ანუ თვითონ მიიღო რა ნაპოლის, ძალიან ბევრი შემოთავაზებები იყო, ბევრი ვარიანტები იყო, მაგრამ ფიქრობ ოპტიმალური ვარიანტი იყო ეს ნაპოლის, იმიტომ რომ ანუ ეს თვითონ ტაქტიკა ამ გუნდის ყოველთვის, რა ვიცი, აი ლავესის დროიდან დაწყებული სუშენტევი იყო რა და ფლანგებიდან კი კი აუცილებლად კარგი ფეხბურთელები და მერტენსის სტილის შემტევები ყოველთვის ყავდა რა, აი 4-3-3-ის ფეხბურთს თამაშობდნენ სულ. ე მაგიტომ მიყვარდა მაგათი რეპორტაჟების წაკვნა და ასე ნაპოლის ნაპოლის გუნდს ვიღებ ხოლმე, ზოგადად ნაპოლის ვიღებდი. ეხლა უფრო ავიღე. მითუმეტეს ანუ ფიფაში. აუ როგორ მიყვარდა ინსინიე მერტესიც წინ წასულა. ვერ არ გადასულა, მაგრამ მე უკვე ვირჩევ ხოლმე. დღეს იყო სხვა შორის კორიერეზე მაგარი ფოტო. ლავეცი კავანი ჰამშიკი, მერე იყო მერტენსი კალეხონი ინსინიე და იყო კვარაცხელია, ლოსანო და ოსიმენი. იმედია რომ იმ ორ ტრიოს ეს ტრიო აჯობებს. ოსიმენი ფანტასტიკური ფეხბურთელია, ძალიან მაგარი თავდამსხმელია. ლოსანო, ნუ თლად შეიძლება ოსიმენისავით ვერ დავახასიათო, ეგეთი მაგარი ჩემი აზრით არ არის, ძალიან მაგარია ისიც. არა, არა, კარგი აფიშა ქონდა თავი იმას. ხო, ოსიმენი თუ განვითარდა, იქნება მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო თავდამსხმელი, დარწმუნებული ვარ. და აქეთ არის კიდე კვარა, რომელიც ჩემი შენი და ქართველების და თუნდაც ძმის და მამის აზრი არ არის. მსოფლიო სპეციალისტების აზრია, რომ თავის თაობაში არის ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი. ასე რომ ყველანაირი პირობა რომ ეს ტრიო ბევრად წარმატებული იყოს, ვიდრე თუნდაც ის ორი რომელიც დავასახელე. გეთანხმები აბსოლუტურად და თან პრესა არ არსებობს არც ერთი, აი რომელი ქვეყანა გინდა დაასახელო, წამყვან ჩემპიონატებზე მაქვს საუბარი, რომ კარგი პრესა არ კონდეს ხუჭას, ხო, ეხა ეს ხო სადღეგრძელო არ არის, ეს ხო ჩაკეტილი წრე არ არის, სადაც სივრცე ყველა შეგვიძლია შევიდეთ, ნახოთ, აი გულ სუხარია უბრალოდ რო ჩაწერ და ამოაგდებს ერთადერთი რასაც ველოდები მართლა ირუდის გამო ახალი თამაში რო იყიდო და შაუბერო. ისე აი ნოდარ კომენტარებს აბა გადავხედოთ ამიგოებს. გამოიწერეთ ასევე მეგობრებო არხი ჩვენი თხოვნა და ლაიქეთ ეს ვიდეოც, მნიშვნელოვანი ამბავია და პლუს თუ დარეგისტრირდებით და გამოიწერთ არხს, აგერ შეგეძლებათ კომენტარის დაწერას და ორი წამის ამბავია ხო და შემოდით ინტერაქციაში და ახლა ჩავხედავ ზუსტად კომენტარებს. თან ფოფხა მარტო კომენტარიც არის, საგოლე პასია. საგოლე გადაცემები. თან მოგვაწოდეთ პასი, ნიკა მიიღებს ხუჩას, მიცემს და შეაგდებს ხუჩა. აი ნიკუშასთან არის სწორედ დიღმის მასივი თუ ნეაპოლიო ნიკას კითხეთო აგერ. დიღმის მასივი. მაინც ხეა. ყველაფერი დიღმის მასივიდან იწყება. რამდენი ფეხბურთელები ყავს მჭედლიძე, ხიზანიშვილი, რა ვიცი, ძალიან ბევრი აღარ გამო აღარ ჩამოუთლი. ფაზარია. სამჭედლოა. ბატონო. და იქ ცხოვრობ მე და მიხარია. სავარაუდოდ მცირე დრო დაჭერდება ადაპტაციისთვის, მერე კი დააუკრავს სერიას მცველების ნერვებზე. დიახ, დიახ, დიახ. აბა რა, აუ. ეგრე იქნება ბაბოს. ასევე სპალეტისთან იმ საუბარზეც იყო ერთ-ერთი ინტერვიუში ხუჩასგან ლაპარაკი და ეგე ძალიან მნიშვნელოვანია. სპალეტი იცის რუსული ფეხბურთი, ხუჩამ ეხა იქიდან გააცნო ხო თავის ყველას. იცის პალეტი რუსული ფეხბურთი, ძალიან კარგად არის განწყობილი ხუჩას მიმართ. ხუჩა ძალიან ელოდება მასთან ერთად მუშაობას და მე მგონია რომ ეს კარგი კოლაბორაცია იქნება. ძალიან მაგარი. თან სპალეტის ეს რაღაცა გენიალური ტაქტიკური უნარები, ძალიან მაგარი ტაქტიკოსი ხარ. სპალეტი ძალიან კარგი. მაგას რა თქმა უნდა ბევრი ლაპარაკი, ძალიან დაეხმარება ხუჩას ადრეულ ასაკში რომ უფრო მეტი ისწავლოს, რაც შეიძლება რომ მიიღოს. რა მაგარია ისე როგორ ასწორებს რომ
ხუჭა ჩადის და ხვდება ესეთი სპეციალისტი, ხო, სპალეტი და არ ხვდება ვიღაცა უბრალოდ წუთნელი. ჯერ თუნდაც ხაი რამდენი თამაში წაიყვანია ნაპოლის იმდენი რეცენზიას და რაღაცა გატუზოს ნაპოლის. გატუზო მე ძალიან მიყვარს. მშვენიერი მწვრთნელია, პერსპექტიული, მაგრამ აი ეხლა გატუზო ხუჭასთან მაინც რაღაც არა. სპალეტის ის გამოცდილება მე მგონია რომ უფრო მნიშვნელოვანია ამ მომენტში ხუჭასთვის ვიდრე ეხა გატუზო შეობა სხვა კუთხით ყოფილიყო კარგი რაღაცა მუხტი და აბა შენიცი და თუმცა მე და შენ მაგაზე არ ერთხელ მოსაუბრია ეს დაღვინებული სპალეტი მე მგონია უფრო მეც მაგაში ორი აზრი არ არის უბრალოდ მაგაზე მე და შენ არ ერთხელ გვისაუბრია რომ მარტო გატუზო მხოლოდ ის აღარ არის მიდით ბიჭებო შეუბერე სპალეტი ვერ არის ხო გამოცდილება სხვა სპალეტი ვერ არის მაგრამ მიდით ბიჭებო ჰე და შეუტიოთ ჯიგრები ხართ ეგაც აღარ არის უკვე რაღაცა განსწავლულია და გაიარა და ტიტულიც აქვს მოპოვებული და ძალიან კარგი მიხარია რომ მარ მოკლედ სპალეტი ხვდება ხუჭას ნიკუშ შენი მოსაზრება აი შენ ძმას ხვდება სპალეტი აი ესეთი მწვრთნელი კი ძალიან კარგი მწვრთნელია ბევრი მიღწევები აქვს და რა ვიცი ნაპოლის ახლა ცოტა დააკლდა ჩემპიონობამდე რა თავიდან ძალიან ისე იყო ჩართული იყო რა მიმაში 4-ულში, რა ვიცი, საერთოდ იმის შანსი არ იყო, რომ იქიდან ამოვარდნილიყო რა, სტაბილურად მიდიოდა მაგაზე და ჩემპიონობაზეც ცოტა გაიწიეს, ასე ვთქვათ, მაგრამ მე მილანმა, რა ვიცი. ძალიან ბევრი გულშემატკივრები ყავს მილანს საქართველოს და ესე დიდხნიანი პაუზის შემდეგ ხოთან ბიჭო აი სპალეტი კარგი რამე გაიგეს და რა მეც თან დადებითად ვარ განწყობილი მილანისკენ ვიყავი ისე რომ გითხრა აჰა შენკენ ვარ მეც აჰა ეგ არის და აი სპალეტის რა ეხლა რაც ახსენე კარგად დაიწყო აი სპალეტის ინტერიც რო გაიხსენო რა აი რაღაც ესეთი დასაწყისი ახასიათებს თუ როგორ არის აი რასაც ვაკვირდებოდი აი ესე კარგად დაიწყო ინტერშიც რო იყო ძალიან მაგრად გახსოვთ ხო როგორ შეიძლება ანუ რომელ ტაქტიკას თამაშობდა ინტერში 3 4 2 1 კი ბატონო და რო დაიწყო პირველ ადგილზე იყო ანუ იყო რა მყარად იყო მე სეზონის როგორ დაიწყო შუა სეზონში წავიდა უკან გადახვევა და უკან უკვე და ჩამოჩვეს და ნაპოლი იგივეს არის დროსაც როგორ ახლოს იყო მიზანთან რა ჩემპიონობასთან და ნუ მე ფიორენტინამ ბოლო მოუყურა თორე იგნეონა გოლებალის აბა კაი კომენტარებია საკმაოდ ბევრი რანომერი იქნება მეგობრებო ხო რანომერი იქნება ყვარაო ეს თვითონ ისაუბრა ამაზე რომ ნუ ეხა ერთი რაც ვიცი 10 ნომერი ვერ ვიქნებია, იმიტომ რომ 10 ნომერი იქ მარადონასია. და ჩვენ როგორც ბოლოს წავიკითხე პრესაში 77-იან 18-იო და ნახოთ აბა რომელს აირჩევს. ჯერ არ ვიცით, ხო? კი, არა, ჯერ არ არის იქ გადაწყვეტილი. არა, ხო? ჩაკვეტაძის ტრანსფერზე შოთარველაძის კომენტარზეა ასევე აქ საუბარი. შოთამ თქვა, ჯერ ჩვენც არ ვიცით რა მაგარია ყვარაო და მართალია ჯერ კიდე არიციან რამხელა ტალანტია. მეც ესე მგონი. მეც უბრალოდ ესე მგონია. ისევე როგორც ბათუმის დინამოზე მგონია, რომ ჩვენ ჩემპიონატში ჯერ ბოლომდე ვერ ხედავთ ამ გუნდს და იმედი მაქვს რომ ევროტურნირებზე დავინახოთ. ელემენტარული დინამოსთან შეხვედრა, რომელზეც ბევრი ვისაუბრეთ, თბილისური დინამოების მატჩი რა. რადიკალურად სხვა ბათუმის დინამო ნახეთ პირველ ნახევარში. როდესაც მიაწვა და იქ მოაყომარა, შეგვიძლია ვთქვათ, პირველივე ტაიმში სამი ბურთი როდესაც შეუგდა, ხო? და მეორე ნახევარში ისევ ის ბათუმის დინამო ნახეთ, შემდეგ უკვე არ ვიცი ეს ძალების დაზოგვა, უკვე ფიქრი ჩემპიონთა ლიგაზე და მართალი ხარ რა, მე მგონია რომ აი სლოვანთან ნახავთ ჩვენ ბათუმის დინამოს რა. რეალურად რა შეუძლია და ბათუმში რა დღესასწაულები მოაწყო, ხუჭამ ძალიან მაგარი იყო ქვიყავი გამოსვლა რო კონდა და მადლობა და გადმომედო ეს ემოცია და ყველაფერიო ისაუბრა ბედნიერი იყო და ძალიან მაგარია ეგეთი რამე რომ დაბრუნდე იქიდან ჩამოხვიდი აქ ვენაცვალე ქართულ ფეხბურთს მაგრამ როდესაც იქით ფიქრობ წასვლაზე ხო ძალიან მოდი ვთქვათ სარისკოც იყო რაღაც კუთხით გულისხმობ ტრამვებს რა ძალიან ბევრი არის სტადიონი ისეთი, რამდენიმე სტადიონი, სადაც ტრამვების საშიშროება არის ძალიან ისეთი რა, უფრო რეალური. კი, სამწუხაროდ. იგივე თუნდაც ხა პირველი მატჩი, ერთ-ერთი პირველი იყო ზესტაფონში. თუმცა, აი მე რა მგონია, იცი? ეს მნიშვნელოვანი ეტაპი ხო ნაპოლიში გადადის ტოპ ლიგაში მიდის ძალიან კარგი იყო რომ ბათუმში მოუწია და აი ამ ემოციებით დატვირთული მიდის იმიტომ რომ კარგ გარემოში იყო გულშემატკივრებმა შეიყვარეს ქართველმა ხალხმა შეიყვარა ნაკრების თამაშებით ანუ კარგ პერიოდს დაემთხვა ის რომ აი ეხლა უკვე სხვა ეტაპია
top ჩემპიონატია სერია და მგონია რომ კარგი ემოციები დატვირთული მიდის და ეს თვითონაც აღნიშნა თან ძალები არ დაუზოგია ისე ამ მოკლე დროში თქვენ ძალიან შემაყვარეთ თავიო და მოკლედ კარგია რომ აი ეხლა დაიწყება ეს ახალი ეტაპი მის კარიერაში გვესალმებიან და სულ მადლობები და ჯიგრები ხარ და ასე შემდეგ უღრმესი მადლობა ყველას ამიგოებო ძალიან დიდი მადლობა რომ აი ესე წერთ, ვინც ახლა შემოგვერთით, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ გვიან დავიწყეთ ცოტა გადაცემად არ გეგონოთ, რომ რაღაცა ფინალისკენ გავდივართ, ჯერ ახლა დავიწყეთ, ასე რომ იყავით ჩვენთან ერთად, გამოიწერეთ კრისტალ სპორტის YouTube არხი და ვიძმაკაცოთ და დავაამიგოთ და ვივამოსოთ და რა ვიცი რაც გინდათ. ნიკუშ, ბათუმის დინამო, აი ეს ატმოსფერო მითხარი ახლა ხუჩას ჩამოსვლის პირველივე დღეები თამაში. კი, რავი, ძალიან კარგი ატმოსფერო იყო დინამო ბათუმში და რა ყველანაირად გუნდს ახლა მარტივად შეეწყო იქ მეგობრებიც ბევრი ყავდა თავიდან უისტერნეთანაც თამაშობდა მანამდე და ანუ ისე კარგად შეთამაშდა გუნდთან ერთად რომ უკვე ეს დავითაშვილი იყო რაც ხელია ძალიან ისე შეეწყო ერთმანეთს რომ გუნდს ალბათ მისცეს უფრო მეტის საშუალება მეტის мотиваციაც და აი ეს ხალხიც თუნდაც რუსეთში ვისაც ვთქვათ ქონდა დადებითად ვინც იყო რა განწყობილი ჩემი ძმის მიმართ და დავითაშვილის მიმართ იმათმაც ნახეს ეს ჩეჩვენი ჩემპიონატი და ანუ იტალიელებმაც ნახეს თავისთავად და ანუ ისე გამოვიდა რა ეხა არ მინდა რაღაც ქედმაღლობა და რაღაც არ ჩამითვალოთ მაგრამ ანუ უფრო მეტი მაყურებელი იყო რა ალბათ თქვენც გახსოვთ ეხა მოედანზე როგორი მდგომარეობა ხო ფაქტია ეგ არანაირი ქედმაღლობა ხო ანუ არ ისე რომ არ გამომივიდა სანუ ხო საქმეები საქმენი ადასტურებენ სენიორ ასე რომ კი ძალიან კაი გარემო იყო ბათუმის დინამოში პრეზიდენტიც გავიცანი ძალიან კარგი კაცია ჩკობელიძე ასე რომ მოუწყვარებული კაცი ძალიან კარგი ადამიანია და რა ვიცი ბათუმის დინამოს მოკლედ ყველანაირი წინაპირობა აქვს იმისთვის რომ ამ ევროსარბილზე მიაღწიოს წარმატებებს და წარმატებებს უსურვებ მარტო ის რა დღირს დინამო არენაზე თბილისში 90-იანების მერე შიდა ჩემპიონატში ეგეთი ანშლაგი არ ყოფილა ხა მე გეუბნები 97-იანი ვარ რა ბევრი რამე შეიძლება არ მინახავს მაგრამ რაღაცები მინახავს მოვესწარი რა 90-იანების დასაწყისის შემდეგ რაც დამოუკიდებელი გახდა ჩვენი ჩემპიონატი და ქართული ფეხბურთი როგორც სახელმწიფო ესეთი ანშლაგი არ ყოფილა ჩამოვიდა ბათუმის დინამო და რას ვიფიქრებდი რომ სტადიონზე გადახტებოდნენ იმდენი ხალხი იქნებოდა რომ სტადიონზე გადახტებოდნენ ბევრი იყო რა ძალიან მაგარი იყო ატმოსფერო იყო აი დინამოზე ეგეთი ნაკრების თამაშებზეც და იმაზეც აქვია უმაღლესი ლიგის თამაშებზეც ძალიან ისე ბათუმის მოედანი მოკლედ რავი სუსავსე იყო რა და უყვართ აშკარად ბათუმში ფეხბურთი და კაია ეს მოედანიო აშკარად. იგი თან ტრიბუნები ახლოს საოცარი გარემოა, ნუ მართლა საოცარი გარემო. მეგობრებო, მოკლედ გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და კომენტარებს ჩავხედავ ეხა მე საკმაოდ ბევრია. რა ნომერს ირჩევს? კვარა ხო არა ცნობილი, მე უკვე ჩავხედავ ფეისში 57-იო. ჯერ არ ვიცით. ხო, ჯერ არ ვიცით, მაგრამ მალე გვეცოდინება. ასევე აგერ როდის მიფრინავს იტალიაშიო, კი ვიცით რომ უკვე ნაპოლის საკუთრება, მაგრამ ერთი სული მაქვს როდის ნახავ მაისურითო. ზეგ არის სამედიცინო შემოწმება და ზეგ უკვე გვეცოდინება ახალი დეტალები და რაღაც აი ის სურვილი რაც შენს გაქვს მეც მაქვს და ყველას რაც ნაპოლის ფორმაში გამოწყობილი ვნახოთ უკვე კვარა ეხლა რაღაც ამ ილუსტრაციებს და ასეთ ამებს ნახულობ და ქსიამონებს დღეს ერთ-ერთი ჯგუფში სტავდე მაგრამ ჩვენ გვინდა რეალური ფოტო კვარა ნაპოლის ფორმით. კი და ძალიან მინდა რა ის გიჟდები რა უკნა ნაპოლის თამაში რო იწება რო გამოდიან ის სიმღერა რო ერთვება და ადრე რო ჰამშიკზე ვიყავი ხოლმე დამოკიდებული რო ხედავდი აი ახლა აი ხვიჩა რო გამოვა აქ დაინგრევა რა ძალიან მაგარი იქნება და მომეწონა ძალიან ბევრი სახალისო კომენტარებია ხოლმე რა ფოტოებს აკეთებენ და სახალისო მამაშვილი რომ მიდიან ვითომ და мама რომელი პიცა ჭამო თუ რაღაც ეკითხება და არა мама გებჟალიაო რა მეგრული სოფრა ჩედის აბა კულტურა კაი, კიდევ ერთი კომენტარი, როგორც ვიცი, ნიკაც ფეხბურთელიაო, ნიკა თამაშობდა ფეხბურთს. კი. თამაშობდა ფეხბურთს, თუმცა ახლა აღარ თამაშობს, თამაშობს მისი და ხუჩას უმცროსი ძმა, რომელიც ასევე ძალიან იჭირია. რამდენი ხანი მოგიწია ნიკუშ თამაში? აა, რა ვიცი, ახლობით 10-11 წელი. 10-11 წელი. და მე ფეხი რა მე რუმე. კი, რა ჩაოლებრივად, როგორც საერთოდ ქართველების პრობლემა ძირითადად ეგაა რა, ფიზიკურად არ ვართ ისე მომზადებული როგორც თუნდაც იტალიაში და აი სხვა ისეთ მაღალი დონის ჩემპიონატებში და ჩემი აზრით ანუ ძირითადად ჩვენი ქართველი ფეხბურთელების პრობლემა ეს ტრავმიანობა არის იქიდან განპირობებული რომ
არ არის ისეთი დატვირთვები რა, ანუ ფიზიკურად არ ვართ ისე მომზადებული, რომ აი ამ ბეორ უხეშობას რო გავუძლოთ. ზუსტად. აი ჩემს მაზე ვიტყვი, აი რაც ჩემი აზრით, ანუ ეს მომდომება და რაღაცა ყველაფერი ვარჯიში ამას შველის რა, ისეთ რა უფრო კარგად იყო ფიზიკურად მომზადებული და გვყავს ეს პერსონალური მწვრთნელიც ყავს, ვინც ფიზიკურად ამზადებს ყველანაირად, რავი, რა საკითხებიც საფეხბურთოს რაც მოეთხოვება, აი დასვენება, ვარჯიში როდის უნდა ივარჯიშოს, როდის უნდა დაისვენოს და ყველანაირად, ანუ ამაზეც ნაფიქრი არის, რომ ფიზიკურად აუცილებლად უნდა იყოს ძლიერად, იმიტომ რომ ეხა ჩვენ ლიგის თამაშებზე რა, ანუ საქართველოს ჩემპიონატში ძალიან ბევრი მომენტები იყო აი ესეთი, აი ძალიან უხეშობას როცა ქონდა ადგილი, მაგრამ რავი, ყველა უნდათ რომ ყველა ეს ბარიერი და ეს დაბრკოლება გადალახა მარტივად. მადლობა ღმერთს კი ბატონო, იმიტომ რომ ყველას გვეშინო და წეგან მაგი არ ვთქვი, რომ მოედნები არის ზოგი ისეთი სამწუხაროდ, რომ იქ გეშინია რა, თან მეტეს ეხა ელოდები რა კაცი, როდის ჩავარა. მაგის მიუხედავად ნოდარ წარმოიდგინე შენ, არც ერთი თამაში არ მახსოვს, რომელიც ხუჩა მითამაშა და იქ ვერავინ ვერ თქვის, რომ ფეხს გაუფრთხილ და იქ ნაპოლიში მივდივარ და მოდი მე აქ არ გავიქცევი. პირველივე თამაში გახსოვს, მე და შენ იქ ერთად უყურებდით ბათუმში. რაღაცა უხეშობა იყო რა და რაღაცა ეხა ფეხბურთია ხო, ემოციებია ხან და იმას ქნა რა, ეგრევე რეაქცია ქონდა, გააპროტესტა და მივიდა კაცთან და რაშვები რაღაცა შენ როგორ თამაშობ. თავიდანვე ეს ქონდა და ძალიან კარგი დამოკიდებულება შექმნა ამით თავის მიმართ, ხო და მართლაც არც ერთ თამაში არ ყოფილა, სადაც დავიდაზოგა ძალები და რა. იცი რა მაინტერესებს, აი ვინ რამდენი წლის იყო და აი ვინ უთხრა ამაშენს ან თქვენ ოჯახის წევრებს, რომ აი ეს ძმაო ითამაშებს რა. აი ხო არის ხომ ეგეთი, რომ ნახავენ გინდაც ეზოში. ეს არ და ყავს ფეხბურთი, ხო არის ხომ ეს. კი ანუ ესე კონკრეტულს მაგაზე ვერ გავიხსენებ, მაგრამ აი ძალიან სკოლაშიც არ იყო შესული ჯერ ისეთი ასაკიდან უკვე ფეხბურთი, როგორც ვთქვათ, მე მიყვარდა და ნუ მამაჩემიც ფეხბურთელი იყო, ესე მოგეხსენებათ, მე მწვრთნელი იყო. ანუ ოჯახში მთლიანად ეს იყო საფეხბურთო გარემო რა, აქედან გამომდინარე ადრეული ასაკიდან ფეხბურთისკენ ისე მიდრეკილება ქონდა ყველას. შუშები არ ჩაუტეხია მეზობლები? კი, ერთად ჩაგვიტეხია. მარტო მე? მე რავი ხი იყო. ჩავსვით. ძირითადად ხა მაშინ ჯერ ანუ ჩემს პატარაობაში რო თამაშობთ ხოლმე, ისეთ სიტუაცია იყო, მაშინ ეს მანქანები და სიგნალიზაცია და ეს მთელი ამბები აი თელუბაში ხმაისმოდა მანქანების რა. სადაც ეს ხმაისმოდა, ყველა მიცოდა რომ ამი გამოაკეთა ახუჭიო და მე ბატონ ბადრის უწევდა ალბათ იქ ფანჯრები შასმა და მეზობლებთან ამ თემაზე ლაპარაკი. რა კარგი ბიჭია, ობიექტურად აფასებს ყველაფერს. პირადი ფანები გამოგიჩნდნენ იქ, აქ კიდევ ერთი კომენტარია, რა კარგი ბიჭია, მოკლედ ძალიან ესაინტერესოებად ჩვენი არ იყოს შენი საუბარი. ბატონო, ინდორა ძირფესვიანად და შიდა სამზარეულოს გვიყვება. აი აგერ ნიკას გოლები მაქვს ნანახი სამწუხაროა, რომ არ გაუმართლაო, ხო? არა, არ გამართლება არ იყო, აი თავიდან როგორც აღნიშნე ეს მონდომების ამბავი, რავი. მოკლედ ზარმაცობდი რა, ისე რომ ვთქვა. აი ესეც აღიარებოდა. ხო, არ მეზარებოდა, მაგრამ ანუ აი რასაც ქვია ნამდვილ შრომის მოყარეობა რაც საჭირო არის, ანუ მე იმდენი არ მქონდა რა. აი ჩემი ძმა ჩემთან შედარებით, რავი, არც შედარება საჭირო, ის ყველანაირად ემზადებოდა რა, რამდენადაც იყო მის საშუალება, სულ ვარჯიში, ყოველთვის ვარჯიში, არანაირი რაღაც თქვათ რომ ყოფილიყო ესეთ სიტუაცია, რომ სადმე მეგობრები მიდიან, მაგრამ პარალელურად ვარჯიშია, ან თამაში თუნდაც ვარჯიში არასდროს არ წავიდოდა, ვთქვათ, გასართობა წავიდოდა ვარჯიშზე. ეგ არის, ეგ არის უბრალოდ რა. ინტერის კაპიტანი რო იყო გამახსენე, ზანეტი, ხო, ქორწილი ქონდაო რა და იმ დღეს ვარჯიშზეც იყო თურმე. აუ, ეგ როგორი ისტორია. მე კიდე ცოტა უფრო ფორცლადიც. მე ვიცი, ქორწილის მერე ღამე და ეგ ამბები, მაგრამ ნუ ფაქტი ფაქტია. ეგ ისტორია თუ იბადება, ესე იგი მართლა რაღაცა სიმართლესთან ახლოს არის, ხო? სამაგალითო კაცი იყო მაგფრივ და არის, ხავი ერძანეტი. ისე თქვენში ან სხვაობა რამდენია შენ და ხუჩას შორის? მე ვარ 27 წლის და ხუჩა არის 21. 21 წლის ეხლა პატარა ძმა 12, ხო? პატარა 18 წელი. ასე რომ 1-5 წელიწადში იქნებ ერთად ნახოთ კვარაცხელიები ნაგალი იქნება. კიდევ ერთი გზა ძმების ისტორია ქართულ ფეხბურთში და მაგალითად. სხვა შორის აი სანამ შემოვიდოდით ვესაუბრებოდი ნიკას პატარა ძმაზე და იოზილის პოზიცია და ფლანგიდანაც კარგად თამაშობს. ძალიან, ანუ მე ასე რომ ერთად შევაშოვდი.
Ისე რამე სიგიჟე რაც გახსენდება პირველი თუ ვინა მეორე ვიფიქროთ რაც ხუჩას ფეხბურთის გამო გაუკეთები აი ფეხბურთის სიყვარულის გამო აი წეგან კარგი რაღაცეები თქვი რომ გადადო თქვა იქ არ წავიდა მეგობრებთან ერთად ყოფილა ხო და აი ესე კონკრეტულს ვერ ვიხსენებმა რა აი ეს ძირითადი მაინც ეს ბირთუ შეიძლება ჩაითვალოს ამ სიგიჟეთ რა როგორც თქვა თემზადებოდა ფეხბურთს ათამაშობს. ისე FIFA-ს მაგრა თამაშობს. კი, ძალიან ძალიან FIFA-ში. ეს ფაქტორი შორის და იმ ფაქოსედო თუ არ ხდები, რომ ეს PlayStation-ში მაგარია. კი, PlayStation-ში ძალიან მაგარია და რა ვიცი. გიგებს. კი, მიგებს ფორასაც მადლოს და რავი, არ ამგონია რომ მოდესმე ესე ვაჯობო. ამაშიც მაგარია წარმოვიდგინე. აი ნახე მაგარი კომენტარია ასევე. გოგა ჯაფარიძე გვწერს. მოდი ვეცადოთ და გადავდოთ გვერდით რომ სუბიექტურები ვართ, იქიდან გამომდინარე რომ ქართველები ვართ და ობიექტურად შევაფასოთ ხვიჩას ასაკში ევროპის ტოპ ჩემპიონატებში ვინ არის მისი დონის ან მასზე დიდი ტალანტიო. კარგი საკითხია ნამდვილად. სამჯერო. მე მეკითხები. ზოგადად ყველას ჩვენ სუბიექტურები ვართ, რა თქმა უნდა. აა მოდი ესე ვთქვათ. ხვიჩა თავისუფლად შეიძლება ჩავთვალოთ სოფლიო ფეხბურთის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ტალანტად, იქიდან გამომდინარე, რასაც აკეთებდა რუსეთის ჩემპიონატში და რასაც აკეთებდა საქართველოს და აკეთებს საქართველოს ნაკრებთან ერთად. ეს უკვე არის ახალი ეტაპი, სადაც თავისი ეს ამბიციები და ნიჭი უნდა დაამტკიცოს თამაშით უკვე. ზუსტად ვიცით ყველამ, რომ მან ეს უნდა გააკეთოს შრომით და ჩვენზე ბევრად კარგად იცის თვითონ და რა ფორმით უნდა გააკეთოს, რა თქმა უნდა, იცის და ბევრი ლაპარაკა ნიკამ ამაზე, სხვანაირად აქამდე ვერ მოვიდოდა და ნაპოლი მას არ წაიყვანდა და იუვენტუსები და ტოტენჰემები და მილანსაც რო იყოს ანდრე და არ იქნებიო ამბობდნენ. თქვა სხვათა შორის მამუკა ჯუღელმა მილანსაც ჰქონდა ინტერესი უბრალოდ ნაპოლიმ უკვე კონკრეტული წინადადებები შემოგთავაზაო. ესე ვთქვათ რა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტალანტი ობიექტურად ყოველგვარი სუბიექტურობის გარეშე. იქ არის რაფაელ ლეაო, რომელიც სერია სეზონის ფეხბურთელი გახდა, ისიც ძალიან დიდი ტალანტია, თუმცა ხუჭა ცოტა დიდია. მას უკვე დამტკიცებული აქვს, რომ არის ძალიან მაგარი ფეხბურთელი და სუპერ ტალანტი. ეხლა მოდი ვისურვოთ, რომ დაამტკიცოს ხუჭამ. ჩვენ ვიცით, რომ არის ის ძალიან დიდი ტალანტი და ეხლა უნდა ვნახოთ უკვე ყველაფერი მოედანზე და ბატონო და გოლებით და პასებით. მარტო ჩვენს რო არ ვისაუბროთ და მხოლოდ ჩვენი აზრი რო არ ყოფილიყო, ხო? ანუ მარტო ჩვენი აზრი არ არის ეს, რასაც ვამბობთ და რასაც ეხლა ამბობს ფოფხა მე, ვერნიგუშა, ხო? წამყვან გვერდებს აქვს დადებული ხო ტალანტები, ახალგაზრდა ფეხბურთელები და აგერ არის ხუჭა აქვს გამოყვანილი ხო იმათ ხო იმათი არც ეროვნებით არის ნათესავი, არაფერი არ არის, ხო? აღიარები რომ მაგარია. ნათესავი არის იმით, რომ ფეხბურთს თამაშობს და ვინც ფეხბურთი იცის და ესმის, ხედავს ეს ბიჭი რეებს აკეთებს. იგივე აი ბოლო დღეებში ჩვენ Page-ზე ძგვედო Crystal Sport-ის მისი გოლი რუსეთის ნაკრებთან 16 წლის ასაკში. ეხა მაგას რო ფეხბურთელი აკეთებს, იმან ფეხბურთს თამაში იცის. იგივე წიტაიშვილმა ის გოლი რო შეაგდო მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში 20-მდელების. მაგას თუ აკეთებ, ესე იგი შენ რაღაცა გააქვს უკვე. მაგას ესე ვერ აკეთებ. და ის კიდე მაკედონიასთან გასვლაზე. ეხა მაგას არ ვიცი, ტვინში რამდენი ერთი ხო არ არის და ორი. ბევრი. რამდენი არ ვიცი, ფანტაზია, რა ქვია მაგას, რამდენი რამე გიტრიალებს მაგდროს, რომ ადგე და ეგეთი ბახვილი კუთხიდან ეგეთი შედევრი შეგაგდო. ხო, ეხა ეს ხო არ არის მართლა ჯოისტიკით წახვიდე რა. ხო, რა გაუკეთეს, ჩამოუსრიალ. კაცმა შეგაგდო, შემოქმედებითი თავხედობა აქვს ძალიან მაღალ დონეზე, რაც საჭიროა და არ ვიცი, ძალიან მაგარია. ну ამას მაინც აი როგორც არ უნდა თქვა, ისე მარტივი არ არის და ვერ დაგეგმო რა, რომელი იმპროვიზაცია უნდა გააკეთო, მაგრამ აი მაინც იმენად სწრაფად ფიქრობს ამაზე, რომ რავი, აი მაგიტომაც გამოსდის, შეიძლება ერთი ფინტი რომელიღაცა რა გააკეთოს ერთხელ ორჯერ, მაგრამ იმას უკვე ფიქრობს, რომ აი მესამე თუ გააკეთებს, ის მწველი უკვე იქით წავა და აი სხვა მოძრაობაზე უკვე ნაფიქრია, გეგმა ბე, ასე ვთქვათ რა, და ეს ხდება. ხა მწველი თუ მუშაობს, ესეც მუშაობს, ხდება, ანუ წამი უკვე ძალიან დიდი დროა რა, ისედაც ხოხტები ერთ წამში ბურთი კარში შედის. კი ბატონო, კარგი რაღაცა თქვა ნიკამ. ამასთანაც გიორგი დევდარიანს უსმენთ სხვათა შორის მამუკას გადაცემაშიც რუცხრიანში და ესეთი რაღაც თქვა, რომ რონალდომ წლების განმავლობაში ყველა სეზონის წინ მოახერხა ის, რომ თუ წინა სეზონიდან გამომდინარე ვიღაცამ გააკეთა ანალიზი, რომ აი ამაში ძალიან მაგარია, შემდეგ სეზონში რაღაც უკვე ახალი იარაღი ქონდა, რომლის შესახებაც არის ცოტა
კარგ რაღაცას შეეხო ძა. განვითარება ეგ არის. ხო ეხა მე თუ მაგარი ვარ რაღაცაში და რაღაცას ვაკეთებ და პირობითად აი ამ ფიგურას აკვდებ ყველაზე მაგრად ხვალ ვისწავლი და ამას აღარ გამაკეთებია. მე სხვა რაღაცა უნდა მოვა. დიდ ფეხბურთზე რო გაქვს პრეტენზია, ეგ უნდა იყოს და რასაკვირველია მაგას სამუშაო. მცველი რო ვარ და ვიცი რომ ნიკა აქეთ მოდის ხშირად და მარჯვენა ფეხზე გადმო აქვს ბურთი, ხო? რა თქმა უნდა, ამაზე მე ვსწავლობ, ხო? ისევე სწავლობ სხვიჩა, რასაკვირველია მეტოქის შეცდომას და მეტოქის მცველების თავბურთს დასახვევად, ხო? ფანტაზია ეგ არის. ეგ კიდე ერთი ფრაზა დაიწყო. ყველამ რო ნახა თქვათ რომ აი ერთი მოატყვა, ორი მოატყვა, სამი მოატყვა, მე უფრო მეტი ის ყავდა, რა ქვია, დაზღვევაზე მეტი ადამიანი მოდიოდა და პერსონალურად უფრო მეტი ადამიანი იყვანდა, მაგრამ აქედანაც გამოსავალი მაინც მონახა და ახერხებდა რაღაცნაირად რომ ის თავისუფალი ზონები რომელიც თქვათ გუნდელებს ქონდათ ისიც გამოიყენებინა და თვითონაც მარტო ჩამოეშორებინა ეს მცველები რა. რაკეთებდა ხურთიანს. რა მაგრად ახერხებდა ეხა ბოლო თამაშებში ნაკრების ხო, იგივე ბულგარეთთან, იგივე მაკედონიასთან იმას, რომ თვითონ კი ბევრი კაცი მიყავდა თავისთან და ეგრეც იყო ეხა ეწებებოდა 3-4 კაცებს და სივრცეებს ტოვებდა იქ ვიღაცა მერე სხვა ითვისებდა ამ სივრცეს და მომენტი იქნებოდა. ეგ არის ეხა დღეს მესის დაძდევს 4 კაცი, მაგრამ იმესიმ უნდა მოახერხოს ის რომ თანაგუნდელს გაუთავისუფლოს სივრცე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. და იცი რა მაინტერესებს მაკედონია ვახსენეთ და აი მაკედონიასთან როდესაც გამოტოვა ხო ამ ვირუსის გამო და მთელი ქვეყანა რო გლოვაში და ამბებში ვიყავით და აბახვით. აი ეგ დღეები მინდა რომ გაიხსენო რა იმ მომენტში, აი მესმის ხა იქ იქნებოდა დისტანციური ურთიერთობა ხო ხა კორონა და უდასტურდა და ასე შემდეგ. აი ეგ ემოციები განცდები რას ამბობდა შემდეგ. ძალიან როგორც სხვა ნებისმიერი ფეხბურთის გულშემატკივრისთვის ჩვენთვისაც ძალიან რთული იყო რა და ანუ მანდეს ისე რომ შეაფასო რა შენი ძმა არის და რაღაცა არა, ანუ მე როგორც რიგითი ფანი რო თქვა, ანუ რიგითი ფანი კი არა, ანუ საქართველოს ნაკრების გულშემატკივარი, ანუ რო ყოფილიყო იმ თამაშზე, ჩემი აზრით ბევრად უფრო სხვანაირი თამაში იქნებოდა. ე მოიგებდა ნაკრები თუ არ მოიგებდა, ეხლა მაგას არ ვამბობ, მაგრამ ჩემი აზრით სხვა თამაში იქნებოდა, რა თქმა უნდა, მაგ ყველაფერს. თვითონ ფეხბურთელებისთვისაც ალბათ ართული იყო ესეთი ინფორმაციის გაგება რა. და რას ამბობდა ის აი აქ ვიბაზროთ შეულებებით. ანუ რავი, ესე კონკრეტულს ვერაფერს ვერ გეტყვი რა, იმიტომ რომ ყველასთვის მძიმე იყო რა, ჩვენს ოჯახისთვის მითუმი. მე რო გავიგე არ მჯეროდა რავი. მართლა არ მჯეროდა რა. რაღა იმ დროს დაი. რო თქო ეს ესე რო აი რაღაცა მეგონა რომ რაღაცა ჭური იყო რა, მაგრამ მე რა ფაქტია. თან როგორ მიეწყო ხო ხე ჯერ ხვიჩას დაუდასტურდა და რამდენიმე საათში შენგელიას მე რა ეგრევე და ფლანგები ჩაგვეხსნა რა არა და ამას ფლანგები სარიელი ტრიბუნები და მორჩა ამბავი რა დამთავრდა კინო მაგრამ ამ თან ძიმე გუნდთან მაკედონიასთან ძიმე დაცვასთან ფლანგები რო არ ყავს ხა როგორია ხო ძალიან ძალიან ძიმე თამაშიც გამოვიდა გამოიწეროთ მეგობრებო არხი და ლაიქეთ ეს ვიდეო მნიშვნელოვანი ამბავია ჩვენთვის და ორი წამის თემაა თქვენთვის ასე რომ ჩვენი თხოვნა ეს გააკეთოთ და ჩავხედავ კომენტარებს. ის იტალიურზე გვიკითხო. იტალიური სწავლა ცოტაო. არა. ჯერ არ სწავლა, მაგრამ ადვილად ითვისებს ყველაფერს და შესაბამისად როგორც რუსული ისწავლა, იტალიურსაც დარწმუნებული ვარ, დიდი რო არ დაჭirdება. არის ესეთი მელოდიური ენა და კარგია. დღეს სხვა შორის იტალიის ელჩმა უმასპინძლა. იტალიის ელჩმა საქართველოში და ალბათ 1-2 სიტყვას გაუცვლიდა ეხა. აგდენი უკვე ეცოდინება რა. შანსი არ არის ჩაუჭდებოდა. ორი სიტყვა და ორი წინა დადე. სადაც მე ვისწავლე ატაციონე და ისა ეხა რომ ვიცი რომ იქით მიდიხარ. კლოპთან ითამაშებს ლივერპულშიო აგერ და მანჩესტერ იუნაიტედშიო ესეთი ვარაუდებია და ო ჯერ კარგი ნაპოლი გვინდა და მაგარი სერია და მე ეხა კლოპის ლივერპულიც იქნება და ყველაფერი ბარსელონაც იქნება და ნებისმიერი გუნდი მოისურვებს და ყურადღებას მიიწევს დიდი ტალანტია კი 21 წლის ასაკში აუ რა მაგარი რამეა ბიჭო თელი ცხოვრება წინ აქვს ესე ჩემპიონატში ამაზე მაგარი იმიტომ რომ ტოპ ჩემპიონატში მოგვენატრა ქართველი ფეხბურთელის ხილვა თან ისეთის ეხა ორი ყავს ხო უკვე ყარა მამარდა ეხა მამარდას აი ვენაცვალე ძალიან მიყვარს ორი აზრი არ არის მეკარეა ძალიან მაგარი მაგრამ აი მაინც რთულია ბიჭო აი მეკარეს რო გულშემატკივრობ ანუ თან გინდა რო დაურტყან კარში თან გინდა რომ აი მე კარიშალა შეიძლება ხო გინდა და აწურინებ რა ამას აწურინებ და ეხა ყარა შემთხვევაში მიდიოგდე აი სხვა იქნება რა ისე წარმოიდგინე რა მაგარი სეზონი გველოდება როდის იყო ბოლოს რო ტოპ ხუთ ჩემპიონატში ორი კაცი ყავდა ხო რა განსხვავებული ეტაპი დგება ქართულ ფეხბურთშიც
ერთი კაცი ყავს აგერ სერიაში და ძირითადად შემადგენლობის კაცად მოიაზრება ყოველ შემთხვევაში და მეორე ყავს ლა ლიგაში და ის ძირითადად მეკარედ მოიაზრება. რა მაგარი სეზონი ეხა იქიდან ხო რა თქმა უნდა იმედია ასეთი მაგარი გამოვა როგორცაც გამოვა და ნუ მთავარია რომ აი ცვლილებები არ იყოს მწვრთნელების რა რომ აი თქვათ ეხა ვალენსიას მწვრთნელი შეუცვალეს ხო როგორც ის მთავარია მამარდაშულს ეხა რომ არაერიოს აქედან გამომდინარე ეს პირველი მეკარის სტატუსი როარ ჩამოერთოს რა ხო ეხა თუნდაც ჩემი ძმის შემთხვევაში აი სპალეტი როარ დაინტერესებული ფეხბურთელით და მე ისე მოხდება რომ თქვათ სპალეტი მიდის და სხვა მოდის ძალიან ბევრი შემთხვევა იყო ეგეთი რომ რაღაც ტრანსფერი განხორციელდა და მე ეს ფეხბურთელი შეეწირა ამ ცვლილებებს. კი, კი, ეგ ამიტომ არის. აქედან გამომდინარე ნაფიქრი არის იმაზეც, რომ სპალეტი, ანუ არ განიხილება სპალეტის ესე დღეს და ხვალ მოხსნა რა და ესეც დანიშნულოვანი ფაქტორია. და ერთი პერიოდი როგორ აქტიურად წავიდა საუბარი. ეს 4-ეულთან რო ხო, აი მაშინ და კარგია, კარგია აბსოლუტურად გეთახმები, კარგია რომ იქ არის. ეხლა იქ დარჩება და ხუჩა მამასთან ერთად აი ესე კარგ და საინტერესო გზას გაივლის და უფრო გამოჩნდება და მე ბახ და მე წავიდეთ და წავიდეთ წინ. ზეგან ყვირილი გაიგე ხო? რა მოხდა? მოვიგეთ მე მგონი კალათბურთში მოიცა. რაო სენიორ? ოვერტაიმში მოუგეთ ესპანეთს. ბრავო, ბრავო. მიულოცოთ ესე იგი აქედან. აუცილებლად. დიდება თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება. აი გრე. ბრავო, ბრავო ჩვენს ნაკრებს მართლა და უოცავთ, გილოცავთ ამიგოებო, ყველას გილოცავთ. სულით და გულით ესპანეთის დამრცხება პატარა ამბავი გალბურში არ არის. და წინ გავდიოდით გვეწეოდნენ, მე ისინი აი კარგი ჭედილი იყო და მოვიგეთ. ბრავო. ძალიან მაგარი იმ უკრაინასთან ჩაგდებული თამაშიც მე ეს საჭირო იყო რა მოვედით ხა ბისმიერ სპორტში ხა როცა ესეთ დონის ნაკრებს უგებ, მაგარია. ეხლა იტალიაში რაგბია და აი მანდაც შენი ბიჭები ჩამოდიან რა იტალიელები რა ან ფოფხას არმატებები უსურო ჩვენს მორაგებს არმაზავს თუ ეთერი არ აქვს სტადიონზე ახოვნე რა თან ემოციურად იცის ბიჭო ყურება ამან მომკლა რა შენაგაცინებს. ხო, აი, ერთ შეხედვით. არა, იმას რა აცინებს. რა, ეგრე არის. გამოიჟღე რო წეღარა დამანახა. გადალახა ფანტაზიის საზღვარი. გადალახა ფანტაზიის საზღვარი. უღე ბიჭო. იცი რა, მოდი ხა. სალო, სალო მოგვენატრებიო და სალო არცად არ მიდის კაცო. სალო აქ არის ჩვენი ნამცვარი რა კაცები, რაღაცები იმაიმუნა მე დაველაპარაკებინა. მოგვარდა რა და ბიჭო რა თამაში იყო საღოლ ბიჭებსო, კი, მართლა მაგარი იყო რაც ნახე. დიჩესვენებამდე ხო რო გავიდნენ მანამდე უყურე და ბრავო მაგარი იყო მართლაც ულოცავ ყველას პატაგურას პაულს მიყავდა და ნერვი ულოვდა რა აქედან ულოცავ პაატასაც მაგარი კაცი ძალიან მაგარი თავისი მჭერა რომელიც აი ყოველთვის რაღაცა განსაკუთრებული ემოციები თქომაგობს ხოლმე ჩვენ ნაკრებს ხა როგორ შეიძლება არ უქომაგო მაგრამ აი ის განსაკუთრებით ან ნათამაშები აქ პრეზიდენტი იყო ფედერაციის და მთელი ამბები ასე რომ მიულოცოთ სრულიად საკალათბურთო სამყაროს და საქართველოს ეს გამარჯვება, იმიტომ რომ ეს არ არის პატარა გამარჯვება, ესპანეთის ნაკრებს ამ დონის გუნდს მოუგეთ ოვერტაიმში, თან ეს ხო რაღაცა ბონუსია ხოლმე, რა ოვერტაიმში ესეთი ემოციებით, ესეთი დრამით უგებ ასეთ გუნდს. იზე ნიკუშ ეხლა შენ როდის ბოდიში გამოვიწეროთ არხი დავალაიქოთ ვიდეო და აი რონალდუზე გვეკითხებიან ასევე მართალია თუ არაო ნაპოლის რომ უნდაო. მე რასაც გადავხედე დღეს იწერება რომ ნაპოლის უნდა მაგრამ ჯერ მოლაპარაკებები დაწყებული არ არის. ინტერესის დონეა ჯერ. ის კი არა ნაპოლის ტვიტერზე ნახე კომპიუტერით გაკეთებული ფოტო ის რონალდუსი და ასე შემდეგ. მაგაზე მე ჩემი აზრი მაქვს რომ ანუ რონალდოს ალბათ ესე პირველი ვარიანტი რა ეს გეგმა ასე ვთქვათ ექნება რომ გადავიდეს ბაიერნში რა იმიტომ რომ სერია მოგებული აქ იუვენტუსთან არა იქ როა სურვილს არ გამოთქვა და ბაიერნს არ უნდა რონალდო მეც ეგრე ვიცი იონესი წლების წინვე ამბობდა რომ ანუ მე ვამბობ რომ ვთქვათ რონალდოს ურჩევნია რა ინტერესის გამო ამბობ ეს ტოპ ჩემპიონატები მოგებული აქ გერმანია დარჩა ეხა რა რომ ანუ საფრანგეთი არ მოუგია მაგრამ საფრანგეთი მაინც ისე
რავი არ განიხილება. საფრანგეთს არ მოიგებს ახლა არაფერ დააგდება არ მოიგებს. და არავინ გაახსენებს მაგას. ერთი ის არის რომ თუ წავიდა იმაშა დიჟონში და სადაც ეგეთ გუნჩდი იქიდან აწია და მარტო გაიარა. ეგ უკვე ამწყრობა იქნება. ბომბარდირი გახდება. ხო, ეგ უკვე ისეთი თემაა და აგერ ჩაკვეს კითხეს წეღან, ჩაკვეს ტრანსფერზე რა სიტყვითო და ხო, აი ჩაკვეს ტრანსფერი, ესე იგი საქართველოს ნაკრები ჩამოვა რა ბათუმში 13-ში. განგავა ჩაკვე ჩაკვეტაზე. და ვაისიც შეგვიძლია ასე თქვა. ჩვენი ვაისი. მან მისცა დებიუტი ჩაკვეტაზეს ნაკრებში და ეხლა სლოვანშიც იმედი აათამაშებს. აქ ჯერ ლაპარაკია იჯარაზე, ერთწლიანი იჯარა იქნება და მერე გენთანაც დამთავრდება კონტრაქტი და იმედია რომ ისე წავა ეს სეზონი რომ უკვე დარჩება. ან სლოვანში ან უფრო კარგ გუნდში გადავა. თავარია დაიბრუნა. უნდა ათამაშოს. უნდა ათამაშოს კი. ჭირდება კარგი ჩაკვედა პირიქით. პირიქით კი არა, თვითონაც მითუმეტეს იმსახურებს იმას რომ მოუმატოს რა. კი, ნიჭერი ბიჭა და არაერთი დღესაცაა. ნიჭი რაც აქვს გადაიტანოს მოედანზე. ძალიან მაგარი არის. ხო და იცი რა მაინტერესებს ახლა როცა ჩავახვიჩა უკვე ამხანაგურები იქნება რა თქმა უნდა მე რე სტუმრები ხა შენც ბუნებრივია ჩახვალ ნიაფისი რა თქმა უნდა მე რე კიდე დავველოდებით უკვე შენ შტაბეჭლებებს რო ჩამოყვა შემდეგ გადაცემაში ო უეჭველი და გამიხარდა მართლა რომ აქ ხარ ახლა და ვსაუბრობთ იმიტომ რომ პირველად ვარ ესეთ სიტუაციაში და რა ვიცი სიამონებს და არც გეთქვა რომ პირველად ხარ იმიტომ რომ ეს არის ამ გარემოს დამსახურება ჩვენ არაფერს ვიბრალებთ მართლა ეს ოჯახური ატმოსფეროა და ხო ასევე ნიკას ძალიან კარგი ცოდნის ფეხბურთი ხო ხა ეს ფეხბურთი რა ვიცი ექსპერტივი თვალ რა ეს ხო არა ძალიან მიყვარს ფეხბურთი რა და ხა მარტო თამაში არ არის მოურინიო საერთოდ არ უთამაშია მაგრამ რა ვიცი special one კი ზოგადად თვითონ ამბობს ჩემს საყვარელ მაურიციუს არისაც არ უთამაშია ისე აი რონალდუზე წავიდა ლაპარაკი და თვითონ ერთ-ერთ ინტერვიუში ხუჩა მთქვა რომ მის საყვარელი ფეხბურთელია ხო კი, ხა რა თქმა უნდა, რონალდო ყველა საყვარელია, მაგრამ ესე გამორჩეულად ერთი ალბათ თვითონ არის. თვითონ არის. დიო მარკას ეწერა მახსოვს გოლი რო გაუტანა უნაი სიმონს. იმას ესპანეთის ნაკრებს მადრიდისთან შეუგდო ეგრე ეწერათ რა, ანუ რეალის გულშემატკივრობა. კი, ეს რეალის გულშემატკივრობა ესეა, კი. ჩემ მე რეალის გულშემატკივარია, რავი. აი, ძველი რონალდო რო იყო, მაშინ ნახე რეალის თამაში და მაგან შემაყვარა რეალი, მაგრამ ეხა ჩემთვის, როგორც რეალის ფანისთვის, რონალდოზე არანაკლები ლეგენდა არის რამოსი. რავი, ისეთი რაღაცეები აქვს გაკეთებული ისეთ მნიშვნელოვან დროს, რომ ანუ არანაკლებია რა. ძველი ზოგადად უფრო არ ფასდება ისე, ვიდრე ფორვარდი და ეს კატანილი გოლები, მაგრამ ფეხბურთის დიდი მოყვარული მაინც მიხვდება რომ რამოს უდიდესი წვლილი აქვს ამ სიყვარულს ამ ყურადღებას რასაც ახლა ხუჩა გრძნობს და იგრძნობს ძალიან დიდი ხანი ცი რა მაინტერესებს როგორია ხუჩა აი თქვა თუნდაც ნაკრებში ჩამოსვლის შემდეგ ხო თამაშის შემდეგ აი წაგებული მატჩი მე რა ის ახში რომ მიდის თქვა აი ეს ემოციები იგივე აი თუ ქონია ეს მძიმე პერიოდები რამაც აი ფსიქოლოგიურად элементарულად რო ვთქვა, აი მოწყენილი და ხალხი. არა, ვიტყვი მაგასაც, ანუ ეგ არის ზოგადად როგორი რაღაცი, ანუ შენ თავში უნდა გადალახო ეგ რა, რომ ვთქვა თუ თამაში წააგებ, უნდა იყო ანუ პროფესიონალი ხარ, როდესაც შეიძლება რომ რაღაცნაირად არ დაკარგო ეს შენი ვთქვა აკრეფილი ფორმა და мотиваცია შეინარჩუნო რა, ყველანაირად ეგეც ეს არის პროფესიონალიზმი. და ანუ ძიმე პერიოდებს რაც შეეხება, ეხა ყველა მიცით იყო ეგეთი პერიოდი, როდესაც რუსეთში იყო და აი ეს ომი რო დაიწყო რა. ანუ ბუნებრივია თვითონაც ჰქონდა მაგის სურვილი, რომ წამოსულიყო, მაგრამ ეს კონტრაქტია და ფეხბურთია და ესე დღეს წამოხვიდე და მე სახში უნდა იჯდე, ისე გამოდის, იმიტომ რომ თუ თქვათ რაღაც არანორმალურ თანხას არ გადაიხდი და ვერ ითამაშებდა რა სხვა გუნდში. მე ეს ამბები რაც იყო რა რუსეთიდან ფეხბურთელებს რო წასვლა შეეძლოთ, მაგის მერე იყო ესეთი ფაქტი, ეხა ვიტყვი რავი, მე მგონი არავის არ უთქვია აქამდე. ანუ ვინც იყვნენ ნაპოლიში იმაში ნაპოლიში არა რუბის ლეგიონერები და იმ თელი 11 კაცი თითქმის მთელი შემადგენლობა რა პირველი 11 კაცი იყო სულ ლეგიონერები შეიკრებდნენ, ანუ ეს თვითონ გუნდი, პრეზიდენტიც, ყველა რა უფროსობა და იყო ესეთი საუბარი რომ ამ ფეხბურთელებს თხოვეს ყველას ლეგიონ, ანუ მარტო კვარცხლიაზე არ მოხსაუბარი, ყველა იქ ძალიან ბევრი ლეგიონერები იყვნენ, რომ სანაკრებო პაუზამდე ეს ფეხბურთელები რომ გაჩერებულიყვნენ და მეორე უკვე
დანარჩენ საკითხებს წასვლას, დარჩენასაც საკითხებს, მე განიხილავდნენ და არავინ არ დააბავდა იქ. Და არნერი ის პრობლემა არ ექნებოდა, თუ თქვა ფეხბურთელი წავიდოდა რა და ზოგი ფეხბურთელი წავიდა და ეხა ჩემი ძმა რო დარჩა, ანუ მაგას მე უყურებ რავი, ძალიან სხვანაირად უყურებ, ჩემი ეს ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღო და რატომ მიიღო, ხო მაგასაც გეტყვით, იმიტომ მიიღო სწორი გადაწყვეტილება, რომ ანუ ყველა ხა რასაც წარმოადგენს, აი ამის რავი ნახევარზე მეტი არის რუბინის დამსახურება. ხო და შესაბამისად, ანუ ქონდა იმის ვალდებულება, რომ აი ეს რაც გუნდმა თქვათ თხოვა, ეს უნდა შეესრულებინა და ის ორი თუ სამი თამაში რაც იყო დარჩენილი, უნდა დარჩენილიყო და სწორად მოიქცა, რომ გუნდს გვერდში დაუდგა და მართლა ესეთ მძიმე პერიოდში დარჩა. და მაგას მე მოყვა ძალიან ისეთი მძიმე ამბები რა, მაგრამ რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ როდესაც მოისმენენ რა ჩემს კომენტარს გულშემატკივრებისაც ეწყინათ, მაგრამ გულშემატკივრობდნენ მანამდე. დააფასებენ იმ საქციელს, რომ თქვა ფეხბურთელი არის ისეთი, ანუ როგორ მოიცა რა, ანუ არ უგულებელყო თავისი გუნდი რა და ბოლომდე გვერდში დაუდგა, სანამ ამის საშუალება იყო და სანამ ჩემი აზრით საჭირო იყო ეს. მე აი კარგ რაღაცას შეეხი ასევე ნიკა, ეს ღირებულებები რაზეც ხვიჩა თავის ამ კარიერას აგებს და თავის გადაწყვეტილებებს იღებს, ხო? ეხა თუნდაც აი ეგ ამბავი რა, კლუბის მიმართ რაღაც ეს ადამიანური და მორალური ვალდებულება. მე ვიღაცამ რაღაცა გამიკეთა და ამეხმარა, ხო? ეხა ვალდებული არ ვარ, რომ მთელი ცხოვრება მეც საქედან მადლობები უხადო სულ. კი, რა თქმა უნდა, მადლერების შეგზმა სულ მექნება, მაგრამ ის რაღაცა პატარა რაღაც ფორმით რო შემიძლია რო შენ ამისთვის მადლობა გადაგიხადო და ამას ვაკეთებ და არა ის რომ მე რაღაც ვარიანტი მაქვს და წავედი, აბა გენაცვალე. უკვე მივდივარ დღესვე, როგორც კი დამიძახე. ძალიან მნიშვნელოვანია, აი ეგ ღირებულებები, რაზეც აი თავის ამ გადაწყვეტილებებს აშენებს ხუჩა. და ანუ ეს რაზეც მოუყევი, ანუ მაგასაც დაამთავრებალე ბარემ ბოლომდე, ანუ პროფესიონალიზმით დაიწყეთ რა, ესეც არის პროფესიონალიზმი, რომ ასეთ ცუდ პრესას და ესეთ კომენტარებს ყველაფერს რომ გაუძლო რა და როგორღაც გადაлахო ეს შენში და მით უმეტეს ოჯახისთვისაც ძალიან მძიმე იყო. ძალიან მძიმე იყო რა ეს პერიოდი და რა ვიცი, ისეთი სიტუაცია იყო, რომ უკვე ძალიან ძიმე იყო ჩემთვის ესეთი რაღაცების მოსმენა, ასე წერდნენ. აი ამ ყველაფრის ფონზე და ყველა საერთოდ, ანუ ძირითადად ეს პრესა, უირ ყველაფერს, აი ეს პრესაც ყველანაირად, რა ვიცი, ყველა აფიშირებას უკითხებდა, უკეთებდა ამ საკითხს რა, შეიძლება ვთქვათ, არ გაეკეთებინათ რაღაც გრანდიოზული ესეთი პოსტი და ან გაეტარებინათ რაღაცა, მაგრამ ყველა უკეთებდა აფიშირებას, რომ აი ხოჩა კვარაცხელია დარჩა, სხვები წამოვიდნენ. და მე შესაბამისად, ანუ ხალხს რაღაცნაირად განაწყობდა ეს უარყოფითად რა ამ ფეხბურთელის მიმართ და მე ალბათ მაგანაც განაპირობა ეს ცუდი კომენტარები რა. ხო, თუმცა ეხა მეულენა არ მახსენდება, რომელზეც ეს რაღაც ამბივალენტური ამბები არ ყოფილა საქართველოში, ხო? ერთი ამბობს ამას, მეორე ამას და თან რაც ყველაზე მთავარია, ხო, ეხა აზრი ერთია, მე რაღაცას ფიქრობ, შენ რაღაცას ფიქრობ, მაგრამ რაღაცა შუაში შეიძლება გავჩერდეთ, ხო, რაღაცაზე შევთანხმდეთ, მაგრამ არა, აქ ჩვენთან არის, რომ ან ძალიან ცუდია რაღაცა, ან ძალიან კარგია და არ არის განსხვავება. ხო, შუალედი ალბათ 1-2% აქვს ხოლმე რა დაცული, ნანარჩენი ობიექტური და ცივი გონები. ხო, ეგრევე მიდიან ქვემოთ, აი ეგრევე მიდიან. ხო, კიდევ ერთი რაღაცა, აი ეგ პრესის თემა რო ამოვწურო, ანუ ესეთი რაღაცა მაინც პოლიტიკა, ანუ როგორც ყველა ამბობს და მართლა ისეა, პოლიტიკა და სპორტი კავშირშია ერთმანეთთან რა. ანუ 2008 წლის ომი ხა რა ვიცი, ყოველას გვახსოვს ალბათ და ძალიან ძიმე იყო, მაგრამ ამის შემდეგ ქართველები და რა ვიცი ძალიან დიდი რაოდენობით ვიყავით რუსეთში რა, ალბათ ყოველას გვახსოვს ეს ახლობელი ვინც რუსეთში იყო და ჩემი ძმა რო წავიდა რუსეთში, ანუ მაშინ ესეთი ძალიან რაღაც ესეთი სასწაულის ამბები არისო რა და მედიისგან, ანუ თითქმის ყველა ტელევიზია, ყველა ჟურნალი, ანუ ყველას უნდა და ინტერვიუ, ყველანაირად რა ვიცი, რომ გავსულიყავით მათთან კონტაქტზე და ანუ მაშინ ეს რუსეთი თქვათ არის ოკუპანტი? იმიტომ რომ მე თქვათ უკრაინაში რო შეიჭრა, ანუ მაგის მე გახდა ხო ოკუპანტი, როგორც თქვათ, ანუ ეგრე გამოდის რა, იმიტომ რომ მანამდე რო თქვათ იძახებდნენ თავიანთ გადაცემებში, მაშინ არავის არ უთქვია, რომ აი ოკუპანტ ქვეყანაში ხარ და ასე შემდეგ. და მე როდესაც გადავიდა, ანუ ეს რუსეთი რო გადავიდა უკრაინაში და ეს ამბები რავი ძალიან ცუდი ამბები რო მოხდა, მაგის მერე უკვე ყველამ დაიწყო ესე ცუდი
რაღაც ანტირეკლამები რა ასე ვთქვა და ეს იყო ძალიან რთული რა და აი ეგ არის მიუხედავად რა ვიცი ჩვენ ყველანაირად ვთილობთ რომ მედიასთან ისე ვიყოთ რომ აი თავის არიდება და რაღაცა ყველანაირად ვთილობთ რომ არ იყოს რა ეგეთ რაღაცეები და რავი ცუდი ყველაფერი უკანონო დარჩეს რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეხა რა არის იცი რამდენი სიხარული უჩუქებია ხო რამდენი ეხა დინამო სტადიონი რო დაინგრა პირველი ტაიმი რომ მოუგეთ იმ ესპანეთს დაკრულებული რომ იქაც იქნებოდნენ ისეთი ადამიანები ვინც მაგრამ ხო აი რო დაინგრა გაგვახარა ხო ამ რუსეთში რამდენი კიდე ვიმეორე მაგერ მეც ვიტყვი რა რო არავის არ ეგონოს რომ რაღაცას რა ქვია ვივიწყებ ან სხვანაირად ვფიქრობ რას გულისხმობ ყველას აგერ ეთერში ვისხედით და ყველას გვინდოდა აქვე ვაფიქსირებ რომ ხუჩა ყვარაცხელიას დონის ფეხბურთელი იმსახურებს იმას რომ იყოს სერიაში ლა ლიგაში ეგ ერთია მაგრამ ის რომ ბიჭო შენ Facebook-ზე შენი ფოტო არა გაქვს დაყენებული ჩასაფრებული ხარ გეშინი არა და რომ მოვიდეს პირადად ვერ გეტყვის Spider-Man-ის ფოტო გიყენია პირობითად ან რაღაცა Batman-ის და იმით წერ რაღაცეებს ხო ეგ ეხლა მაგაზე არ ძებს დროის ხარჯო არა სენიორ ეგ ეხლა ისეთი რამეა კი თავისთავად გეთახოვდეთ უბრალოდ ხდება მესმის ეხლა ადამიანს გულში ხო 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 ეს უკვე გადალახული აქვს რა ეგ ეტაპი ასე ვთქვათ უკვე მაგან ჩაიარა და იყო ანუ თვითონაც ქონდა მაგას გამოხმაურება რომ პირად შეტყობინებში შემოდიოდა ძალიან ცუდი სიტყვები და რა მუქარაც შეიძლება და ასეთი რაღაცეები მაგრამ მე პოსტი დადო რომ ანუ ესო მე ყველაფერი მომაძლიერებსო და ანუ ამას მოკლედ გაუძლო რა ეს იყო რავი ძალიან ფსიქოლოგიურად ეს შეტევა მიდიოდა პირადად ჩატში ესეთი ფსიქოლოგიურად ძალიან დიდი გამოცდა აქვს ჩაბარებული რა და რაც ასევე მეტყოლებს რომ უმაღლეს დონის პროფესიონალია კი ბატონო აქ მარტო ბურთის გაგორება და კაცს მოტყუება არ არის პროფესიონალობა ობიექტურად ამას რავი ვცდილობ რომ ეგარი ეგარის პროფესიონალობა რა აი ჩემიზმა რაღაც მომენტ პირველი ფეხბურთელია ეგრეა მოკლედ, რაც ილაპარაკა. გამკი ბატონო, ძალიან კარგად ამენეჯმენტებს ამ ყველაფერს, ხუჩა კარგად ფილტრავს, ამიტომ ეხა ზედმეტად რაღაცა დეტალიზება ამბები არც გვინდა. არაფერი. იცის თავის საქმე, აკეთებს მშვენიურად აი ამ მიმართულებასაც, რაც ასევე მნიშვნელოვანია და უშუალოდ აი საფეხბურთო ამბებზე გადავიდეთ ისევ და აი კომენტარებს ჩავხედავ, იქამდე გამოიწერეთ მეგობრებო არხი და აი მე მჯერა ხუჩა თავის სახელს დატოვებ სერიაში. ჯერა ყოველას აუცილებლად ხო არც უნდა მიაქციოთ ყურადღება მას ადამიანებს რა უნდა ასეთი ადამიანები არიან ნებისმიერი სფეროს გარშემო და ნებისმიერი ადამიანის გარშემო ვისაც რაღაც მაგა ეტაპამდე უნდა მიხვიდე მაინც აუცილებლად ეხლა კიდევ მეტი იქნება ამიტომ ეს ამის მენეჯმენტი რონალდოს და მესის აწყავთ მაგრამ ანუ შესაძს ქართველი ხარ და ქართველისგან გესმის ცუდი თან რა არის შედარებით რთულია თან არ ვარ განები ურებულები ხო მაგით რომ რა ეხა წამყვან ჩემპიონატში ბევრი ყავს არ ყავს აი სანთლით ვეძებ და აგერ ეხლა ხუჩა არის რომელიც იქ იქნება სერიაში და აქეთ თელი ქვეყანა ხარში უდგავარ და აპლოდისმენტები და ერთი კაცი ყავს და მოუაროთ ამ კაცს და აღარ უნდა ესე მეტი ხო რუსეთში თამაშის გამო რავი ჩემი აზრით ცოტა გადაჭარბებული იყო რა ეს იმის თქმა რომ აი რუსეთში გააფუჭები არა ეს იყო ყველაზე ისეთი რასაც ყველა თან ხვდებოდა მაღაზია რომ ამბობდნენ რომ აი რუსეთში გააფუჭები რუსეთში თამაშის დროს ანუ თავისი გუნდის საუკეთესო ფეხბურთელი გახდა რა ყველა სეზონზე რაც თელი ის არ გადიოდა ტური რომ ხო მე რა ეს ანუ MVP რო ხდებოდა ხო თუ სწორად მახსოვს ეგრე ერქვა საუკეთესო მოთამაშე მატჩის ძალიან ბევრი ჯერ მისცეს და რავი დავაგებული ქონა არეტეო და უჯრაში ნიკუშ დავთავრება დიდი დავიწყდა ხო და დავთავრება რომ აი ეს MVP-ები ძალიან ბევრი ჯერ გახდა და საუკეთესო ახალგაზრდაც იყო რუსეთ ჩემპიონატში და მოკლედ იმის თქმა მინდა რომ მიუხედავად იმისა რომ რუსეთია და არ გვიყვარს აი ეს შრომა და კარგი თამაში მაინც ხუჩას დაუფასდა და რუსებსაც მე მგონი ანუ ყაზანში მით უმეტეს ძალიან უყვართ მე როგორც ვიცი ხა იქ არ ყოფილი ვარ მაგრამ რასაც ხედავ მას ვამბობ რა და სლუცკიმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემი ძმის განვითარებაში. ძალიან დადებითად აფასებდა და სვეთის კაი კომენტარები იყო ყოველთვის რა. თვითონ ხუჩას შეფასებაც ხა ასევე ერთ-ერთ ბოლო ინტერვიუში იყო. მე ბევრი რამ მომცა რუბინმა და ბევრი რამ მომცა პირადად ლეონიდ სლუცკიმ, ხო? იგივე მე არ დამავიწყდება სიომინის შეფასებაც, როცა ლოკომოტივმა რატომ გაც არ ვიცი, დაუშვა და დაუთმო ეს კაცი რუბინს ჩვენ დავკარგეთ მარგალიტიოთ რაღაც ესეთი თქვა რა ეს წარმატება ანუ ხუჩასთან ერთად და ნუ ხუჩა მთავარი იყო ამაში მაგრამ სლუცკის ძალიან დიდი წვლილი მეუძღვის სიომინი რომელმაც ეს რუსეთში წაიყონა და ამ ხელა ქვეყანას ანახა და
ჩვენი ბატონი მამუკა პირველ რიგში, რომელმაც აი ყველაფერი ძალიან სწორად გააკეთა ანალიზი. დინამო თბილისიდან, ანუ სადაც რავი რაღაცნაირად ბოლოს დაიძაბა სიტუაცია და რაღაც უთანხმოება იყო, შემდეგ იყო ის ერთი წელი უქმად ყოფნა პერიოდი, მერე მამუკამ წაიყვანა რუსთავში, სადაც ითამაშა თავისი თამაშები, გოლებიც გაიტანა იქ რამოდენიმე. შემდეგ იყო რუსეთში წასვლა, რასაც ასე მოყვა მამუკას მიმართ რავი ძალიან ცუდი კომენტარები. არა, ანუ არ მოწონდათ რა ეს რუსეთში წასვლის ამბავი. მე თქვა ადამიანმა, რომ აი სადაც მყავს ომე კონტაქტები, სადაც შემიძლია ფეხბურთელების წაყვანაო, მიმყავსო და მართლა ათამაშა ყველა, ვინც წაიყვანა. ხო და თუ ყავთო უკეთესიო, წაიყვანეთო თქვენ რა ტოპ 5-ში და თან ნათქვამი ქონდა, რომ მოვაწყობ მე ამ ტოპ 5 ჩემპიონატში კვარცხელიასო მივხედავ. მერე ანუ ამ ლოკომოტივიდან რუბინში გადაყვანა ისე ჩანდა, რომ თითქოს უკან გადადგმული ნაბიჯი იყო, მაგრამ ანუ ეს ავი ცივიგონებით რომ შევხედოთ, ავი ისე გამოვიდა, რომ რუბინში ძირითადში დაიმკვიდრა ადგილი და ლიდერიც გახდა და ანუ ეს ვთქვათ მამუკას და ჩემი ძმის გადაწყვეტილება და ოჯახის და ავი ცი ყველას ვინც ამ საკითხთან კავშირი აქვს, ყველას გადაწყვეტილება აღმოჩნდა სწორი და აი რუბინიდან ესეთი აღმასვლა და ანუ პროგრესი ქონდა რა, ძალიან დიდი. და რა ვიცი, ძალიან ბევრი ცუდი კომენტარები რო ქონდა მამუკა ჯუღელს, მე მგონი უკვე დროა რო თაუფასდეს შრომა, ნაპოლში წაიყვანა, თავისი პირობა შეასრულა. რუსეთის ჩემპიონატზე რო ამბობდი წეღან, აბსოლუტურად გეთანხმები ყველაფერში, რაც თქვი. უბრალოდ აი გულშემატკივრის გადმოსახედიდან რისი შიში ქონდათ, იცი? აი რამდენი ქართველი საქართველოს გულშემატკივრის, არა, ქართველ გულშემატკივრის, ანუ რისი, იცი? ეხლა ზუსტადაც რომ მარგალიტი იყოს, ხო, რომელიც გვინდა რომ მაგარ ჩემპიონატში იყოს და არის უკვე დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთის ისტორიაში, აი შეიძლება გაგიჭirdes და ვერც გაიხსენო ადამიანმა რუსეთის ჩემპიონატიდან ესე, ხო ხდება, აი პირველია ხუჩა რუსეთიდან რო ტრამპლინი გააკეთა და მოხვდა ტოპ ჩემპიონატში, იმიტომ რომ აქამდე არავინ არ წასულა ესე. ესე ვამბობ, აი როგორც გუნიჭი ერთს ახა ხუჩა ამდენი ხანი იქ იყო, ხო, ამის შიშებიც იყო, ხო ხდები, ხა მე იმ ხალხზე არ ვამბობ, ვინ ჩასაფრებული წერდა. ანუ მეც ისე კი არ ვამბობ, ხო, არა, კი, უბრალოდ ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ. ზუსტად, მან დავარ მაგ პოზიციას დავაფიქსირებ. მეც იმიტომ რომ გულსატკენი იყო ის ფარულად, ვინც ჩუმად რაღაცებს სეირის გამოწერდა, მაგრამ სიყვარული ჯანსაღ ადამიანზე მაქვს. მეტი ადამიანისგან. ხო, ეგ ეხლა ორი აზრი არა და სულ ეგ ეგრე, აი მაგ ხალხს, ვინც ჯანსაღად აზროვნდა, მაგი შიში ქონდა ზოგს. რომ აი ბიჭო, მაგალითი პრაქტიკულად არ ქონდა მაგალითი. იყო სიმართლე და რა ბუნებრივია, მაგრამ ზუსტად აგერ დაჯეროდა. ჩვენ ჯეროდა და აგერ არის ახლა სერიაში. აგერ ნახე რუსეთიდან არა ბათუმიდან წავიდაო, ხო? ნუ ეს ნახევრად ფულობი რა თქმა უნდა. მაგრამ აი თუმცა ერთადერთი ეგ რა თქმა უნდა, ეხა მაგი ბუნებრივია, არ მიგულისხმია რომ ბათუმიდან საფულება არის, ბათუმი სწორად გაიგებს ჩვენი მაგულებას, ასე თქვი. ერთადერთი მაგალითი ხა ოღონდ ლევან კობიაშვილი კიდე ცოტა სხვა მაგალითია. ალანიაში იყო გავლით და იქიდან მოხვდა ბუნდესლიგაში. ხვიჩა რუსეთში ჩამოყალიბდა უკვე ფეხბურთელად, ხო? ანუ ეს ბათუმში არ ყოფილა გავლით, ეს არ არის რაღაცა თვეების პერიოდი. ხვიჩაი ჩამოყალიბდა. პირველი მაგალითია, რომელმაც აი ეს რუსეთიდან გაიკეთა ტრამპლინი და წავიდა ევროპაში. ხო, ანუ ბათუმში მოხვედრაც არ ყოფილა ეს შემთხვევითი და რაღაც ისე უკან გადადგმული ნაბიჯი, ესეც ხუჩას გადაწყვეტილება იყო მამუკასთან ერთად და რა ვიცი ოჯახთან ერთად, რომ ბათუმში დაბრუნებულიყო, ანუ საქართველოს რო დაბრუნებულიყო, ანუ ამაშიც იყო რაღაცა რისკები, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ მივედით ამ გადაწყვეტილებამდე და რა ვიცი, ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, მე მგონი არავინ არ ფიქრობს, რომ შეცდომა იყო. არა, პირიქით. ან რუბინიდან წასვლა ნაპოლში ეგ ვიგულისხმე, რომ კი, კაცო, ეხლა ეს ხუმრობა იყო და ყველა. ხო, შეიძლება ხუმრობა არ იყო, რა ვიცი. არა, არა, რასო. ანუ მე არ გამომჩენია ბათუმზე ვისაუბრეთ. კი, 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 და ბათუმის მუღამებზე კიდე ვიტყვით, აგერ მე და ფოქასაც გვაქვს. ფოტოც ალბათ გვახსოვს ყოლას ბათუმის გულშემატკივრებთან. ფოტო აჩუქეს სხვადასხვაშორის ეხლა რომ აფანგარი იყო და რას ამბობ, აი ხა წერა. ასე რომ მაპატიო სიმ გულშემატკივრებთან. არა, არა, კაცო, მაგას არაფერი არ მოყოლე. თვითონაც დარწმუნებული ვარ იღადავა, არაფერი ხუმრობით ეწერა თვითონაც. ფაქტი, ფაქტია რუბინიდან იქ და ბათუმი ამაში თავისი ძველით არის. რუბინი იყო ტრამპლინი, ასე ვთქვათ. ტრამპლინი იქ გამოჩნდა. შენი კითხვის პასუხი იყო ეს, რომ რუსეთიდან არავინ წასულა. აი და ეხლა წავიდა. რუბინი მაგიტო ახსენეთ, ბათუმი. წეღან ფოფხამ რას თქვა?
აი ბათუმი იმიტომ იყო კიდემ ძალიან აი მაგარი დამთხევა და რა მაგარი ჩვენ ჩემპიონატში არის რა ბათუმის დინამო თავისი გარემოთი რომ ხუჩა აი დადებითი ენერგიით აივსო ეხლა მაყურებლის კიდე უფრო მანშლაგით ამ ხმაურით ამ ყველაფრით ამ წარმატებული რაღაცა პერიოდით ხო ამ მოკლე პერიოდით აივსო და წავიდა ნეაპოლში ჩაფრინ და ეგ მართლა მაგარია რა. უფრო მეტი ადამიანის სიყვარული მოიპოვა თქვა ბათუმში ვიდრე მანამდე იყო რა ანუ ამ რუსეთით რუსეთში თამაშით. ხა საქართველოსში თამაში მაინც თან ყოველ შაბათ კვირას იღვიძე ბათუმში ხა წარმოიდგინე ამ ულამაზეს ქალაქში. რა უკაი ჩვენ რომ ამბობდით ხოლმე რა მოხდება ბიჭო ისეთი ქალაქი კონდეს რა აი გაიღვიძო და აუ დღეს ტურია და გაიქცე და ფეხბურთით რო ქალაქი ცხოვრობს. ეგრეა ახლა იქ ბათუმი. მოვა მოვა ეგ რა აი მაგრამ მე ჯერა ესე რაღაცა გლობალურად რა საქართველოსში ბათუმი კუნძული უკვე არის და თანდათან სხვებსაც უნდა გადაედოთ. გამოიწერეთ მეგობრებო არხი და ლაიქეთ ვიდეო. მნიშვნელოვანი ამბავია ჩვენთვის და ორი წამის ამბავი თქვენთვის. ალანიადან ბევრი წავიდა სხვაგან, ყაველაშვილი დემე გახდა, გობიაშვილი შელია და ძმან იმისნეო. კი, ეს ვიცით რა თქმა უნდა, ეს იყო რაღაცა პატარა ეტაპი, რომლის მერეც წავიდნენ დიდ გუნდებში, ხო, ეხა დიდ ჩემპიონატებში და ყვარას შემთხვევაში იყო ის პერიოდი, რომ რუსთავიდან წავიდა რუბინში, ლოკომოტივში, იქ ძალიან ცოტა ხანი თამაშა, რუბინში ჩამოყალიბდა იმად, რაც არის დღეს და ეს ეტაპი გამოიყენა იმისთვის, რომ გადასულიყო შემდეგ რაუნდში და შემდეგ ლიგაში თავისი კარიერის. რა მაგრამ უმატა ის აი გახსოს ალღარო წამოვიდა ვიდეო რგოლების, აი რო იწებოდა აი ხუჩამ ამ ტურში საგოლე გააკეთა, ხუჩამ შეაგდო. ანუ ერთი მეორეზე უცნაური გოლები და უცნაური ეპიზოდები იყო. აი ფლანგიდან და იქ რო გიждდებოდნენ ცალკე კომენტატორები იქაური და რასაც უყურებდით, ხო, ტურიდან ტურამდე ხდებოდი და ისეთი ისე გაგვანებიო რა ამ ყველაფრით. რა თქმა უნდა მეც თხოვდი და ბიჭო, აი რო თხოვ ხო შეიძლება შეიბოჭო მაგ დროს, რომ შენგან რომ მეცელია, რომ აი ახლა არა არა გდებდა, ხო? ანუ ერთი კაცი ქმნიდა ყოველთვის რაღაცა ამბავს ქმნიდა. აი ეგ არის რა, რაღაცა ფენომენია კიდე ფსიქოლოგია, ხო, და თავის თავზე როგორ მუშაობს, ხო? აი ეგ არის საინტერესო. და რაც ილაპარაკა პასუხი არის ეგ, რომ ამ ყველაფერს რაც მოედნის გარეთ ხდება და რაც შეიძლება უფრო მნიშვნელოვანია დასამენეჯმენტებლად ვიდრე მოედანზე შენ რასაკეთებ, ეს უფრო განაპირობებს, მე ვიტყოდი იმას, რასაც მე მოედანზე აკეთებ, აკეთებს ძალიან სწორად და კარგად. შრომ მოედანზე და ეს გოლები გაგაქვს რაღაცა, ანუ ცხოვრებაში უფრო მეტი გოლი გაქვს გასატანი, რომ მოედანზე გახვიდე მე გოლის გასატანად რა. ხო ეგრეა. ეხა ეს მე რო ვთქვა, ჩემი ნათქვა მის სხვა არის. კაცი ძმა ამბობს, ოჯახის წევრი ამბობს და იცის რასაც ამბობს, რაც ყველაზე მთავარია, თუ რა მას მე ცხედავ და შენ ცხედავ და ყველა ყველა ნებისმიერ ვისაც გვინდა დანახვა ხედავთ რა და აგვიქვათ ვისაც გვიყვარს ფეხბურთი, ახლა როგორ შეიძლება ეგ არ დაინახო რა. ძალიან მაგარია, აი გადავხედე ძაგოლებას კომენტარებს. ნაპოლი გრანდია რა თქმა უნდა, ბოლო-ბოლო მარადონას გუნდია, თუმცა ვიცი რომ ნაპოლის ტრამპლინი იქნება უფრო ტოპ გრანდში გადასასვლა და მაინტერესებს თქვენი აზრი ნაპოლის შემდეგ რომელ ტოპ გუნდში ისურვებდით ხუჩასო. ნუ ახლა მე სურვილით მილანში ვისურვებდი, მაგრამ ეჭვი მაქვს რომ ნაპოლისთან კარგი ამბების მერე შეიძლება მილანზე უფრო კიდე ზემოთ სხვა უნდა რეალმა და ვიღაცემ აიფიქრონ. ეხლა ვამბობ თორე ხო შევა მილანი ისევ რეალის სიმაღლეზე. გაუჭirdება მე ვფიქრობ, მაგრამ იმედი მაქვს მე. ჩემ მე რას ვისურვებდი, იცი? ეხა აი ნახე როგორ მთავრდება გვარი, ხო? კვარაც ხელია. მე ჩემი ტკივილი მაქვს ბილბაოს ატლეტიკთან დაკავშირებით და იქ თამაშობენ მხოლოდ ბასკები და აი ეჩებელია, ხო არის? კვარაც ხელია, ხო შეიძლება? ხო შეიძლება? აი ეგეთი რაღაცა მომხდარიყო ხუჩა ბილბაოში 1-2 სეზონი იქ დავეთკები და დავეთკმე და მერე უკვე რეალ მადრიდი გინდა ბარსელონა. შენ სხვა საგულშემატკივრობა გაქვს მა ბანდრო ის რა გვარი არის გამახსენე ერთი ფეხბურთელი ის ინაკი ვილიამსი, ხო, არც ერთი თამაში რო არ გამოუტოვებია. შენ მაგასაწვევი ალბათ. ნიკა ჯიგარი ხარ, ვამოს ეგ არის. ხო და ყოფილი ხო ლივერპულში უნდათ წაყვანა, მაგრამ არსადაც არ გაუშვებ ეს ბიჭი იქნება. ისედაც ეყოთ ევროპულ გრანდებს რამდენი კაცი სამართვეს და წაიყვანეს მაგედა და ნახე ესეთი კომენტარია კიდევ დიმაქებური აქვს, ძალიან დიდი ხანია გეოდებოდით ხუჩა, ძალიან დიდი კალაძე კობიაშვილის მერე შენ დონის ფეხბურთელი არ ყოლია და შემტევი კიდევ უფრო მეტი ხანია, მოკლედ ძალიან ბევრი გეოდეთ ჯიმო. კალაძემაც რა კაი კომენტარი გააკეთა.
ქინკლაძემ რომ აი შეუძლია ითამაშოს და მერაც დავაკელი ჩემ თავს და ყველაფერი და უგიოს რა მაგარი ძალიან დიდი შოთას ეს კომენტარი რომ ახსენეთ შოთა პელიზმი ძალიან მაგარი მაგარი პელიზმი კომენტარი მესიჯია ხუჩასთვის და ახალგაზრდა ფეხბურთელებისთვის მამარდასთან ერთად რეალში ვისურვებდი კვარასო აი სანტიაგო ბერნაბეუზე მეც თან როგორ თან ეხა კვარა მადრიდის და უყარს ახ რა მოხდა რატო გაითიშა? ხდება, ლაივი გაგვეთიშა. აი მე რა არის ის? დაუბრუნდით, დაუბრუნდით. აი მე. ნეტახმა გადიოდეთ. პირველ ტაიმ მორჩა. და პირველ ტაიმ მორჩა. ეხლა მსაჯი დაამატებ, შემოვედით. აბა გადავხედოთ მამარდასთან ხო ეს რეალშიო, შუქი წავიდა. ვიღაცა. უი ხო, ლაშად ბალზე გვეკითხებიან ბათუმს მაგრად გააძლიერებდაო და სალომემ ხო არ იცის რამე? ამ თემაზე რო გითხრას სალომენ ამ სხვა რო აბა გითხარი იგურებს იქიდან და და შემოიხედე რა ვიცი ხანდახან შემოგხედე მეზობლაძის ეგერ სალომენ ზედავისო აი ესე დენის ასულებიო ხო დამუკამოგწერე ჩუკიჭაგი ქრატო ყარა რეალში მამარდა ბარსელონაშიო და აქ ეხა მე რას უნდა უგულ შემატკიროთ რომ ყარამ დაურტყას მაგარი აუღებელი და იმან აისბურთი აიღოს როგორ უნდა უგულ შემატკიროთ მე ეგ არ მინდა იყოს ერთად იყვნენ რა რეალ მადრიდში რა გურამ რა ვიცი გიწოდე გაგყიდი შენ გურამ ხალხში ვიტყვი რა ვიცი ფიქრობ ჩემი კამერით რო გადიოდეს ლავი ვაჩვენებდი გურამე რას აი გურამ გათიში და იმენა გურამ რას გვიჩვენებს აქ კამერა გადაბრუნდა თემიდან უხვევ მაგრამ თქვენი აზრით შოთა რომელ ქართველს დაიმატებს ან აქვს შანსი ჰალსიტის პრემიერლიგაში დააბრუნოს ჰალსიტი რო პრემიერლიგაში დააბრუნოს აგერ ნახოთ ახლა ახალი სეზონი დაიწყება და წარმატებები ხოლმე და ხოლმე ყველას გაგვიხარდება პრემიერლიგაში ჩემპიონშიპში ზოგადად ეგრეა ხოლმე რომ ერთი გუნდი შეიძლება ერთ წელს დასარჩენ ბრძოლობდეს და მე უპირობო ლიდერი იყოს ხოლმე რა იქ მაგარი ბოი მიდის ნახე პლუს ესეთი ამბავია ვიტო კორლეონე გწერს старший брат хвичас михеде аравин აწენას თორე იქაც ჩავალთო და ეს პორლეონე როცერს ეგ ჩამსვლელია თან ნეაპოლში და ჩაესვლები სი ნოდარ ბილბაოში ვერ გადავა თორე ხო გაგისორდებოდაო რა საკვირველია ორი აზრი არ არის გიჟივით გიჟის ხოდით გამიხარდებოდა ისე როგო იქნებოდა ახალ სამამისე უ კაცი არის სერიაში ერთ-ერთი გრანჩი. ლიგაზე შეხვდები. მაგი უფრო გერჩინოს. აი. კარიერული ფუტკარი. აა, ესე იგი, ლა ლიგა უგან გადადგა. ბილბაო კი, რეალში რო წავიდეს, კი ბატონო. არა, ვერც ეხა ჯერ ბილბაოში ვერ წავა, იმიტომ რომ ბასკი უნდა იყო იქ რო ჩახვიდე, მაგრამ უკან გადადგმულია, კაი, მაგაზე მე ვილაპარაკო, მაწყენი მე ხა. მოდი ხალხო კაშიას მიულოცო დაბადების დღე. ძამუკ მიულოცეთ უკვე ჩვენს კაშოს მიულოცეთ და კიდევ ერთხელ არ მოგწინდება უსურვებ დიდხანს იყოს მოედანზე. აი ესეთი მაგარი კიდე უფრო მაგარ ფორმაში და მეორე საქართველოს ნაკრებს დაეხმაროს და თავისი კარიერა იყოს ყოველთვის. აი ნახე, ეს ისეთი კომენტარია ჩვენ რო განსაკუთრებით გვიყვარს ხო. კარგი გადაცემაა, გენაცვალეთ, კარგი გარემოა ოთახში, ძმაკაცები რო იკრიბებიან ეგეთ თემა და ასწორებს წარმატებები ყვარას და მის ოჯახსო, აი ზუსტად ეგ გვაქვს მიზნად რო ძმაკაცები შევიკრიბოთ აქ. ჩვენი ახალი მეგობარი ნიკა ამოვიყვანეთ, საუბრობთ და ეგ ენერგეტიკა თუ მოდის აქედან, ესე იგი ჩვენ თან რაღაცა გაგვიკეთებთ, რომ ეგ გვაქვს. ნიკუშა მე მითხრა რა, წეხა ეთერში წვახსენ ეთერს მიღმაც გუშინ რო ლაპარაკობდი და დღეს რომ მოვედით, რომ არსად არ დავდივარო, არ ყოფილიوار და აი ამან გადაწონა რა, ეს გარემოა ოჯახური, ყველაფერი რა თავისუფლად ყავა მოგინდება, ჩაი ნიკუშ წყალი, აკავართ შეგვიძლია ისე ერთი ჩიკაყავას დავლევდი სალომე ნამცხვარო ერთი ჩიკაყავას ჩაი თვითონ უნდოდა ჩაი სენი რა მაგიტო წამოიწყო ეხა თო ჩაი სენი რა არა მე არ სვარ ჩაის არ წავა სალომე ნამცხვარო ერთი ჩიკაყავა თუ არ შეწუხდები უშაქროთ ფოფხა სალომე თუ მიყვარს ეს კომი წაიკითხე სალომე რა თქმა უნდა მიყვარს აბა რა აბა რა ნიკუში აა კაი სენიორ კაი სალომე წასულა ნამცხვარი მეც აქ ვარ ფოფხავ აა ნიკა მგზავრიძე გვწერს ჩვენი ადმინი ჯგუფის ადმინი ჩვენი მეგობარი ბათუმელი კაცი რომელსაც ნახავთ ძალიან მალე უკვე უშუალოდ ბათუმში და იმედია გამარჯვებული განწყობით შევხვდებით ნიკუშ ერთმანეთს სლოვანთან გამარჯვებული განწყობით ამას ჩვენ ვილაპარაკეთ გაიხარე გიგამკომენტარი ნიკა ძალიან რო არ გადავღალოთ ცოტა ხანში მას დავიმშვიდობებით და მე რე ჩვენ როგორც ყოველთვის
აურჩევით თქვენთან და კომენტარებს ავიკითხავთ და თქვენთან ვისაუბრებთ უკვე. და როგორც წეგან დავაანონსეთ კი არა და უბრალოდ ვახსენე ძალიან გაგვიხარდება მართლა ნიკა იმ სადებიუტო თამაშის მერე დრო როცა გექნება ჩვენ გავაგზელეთ მეგობრობას დღეს დავმეგობრდით და ჩვენ აი 2 3 ერთად და აი გაგვიხარდება მერე რომ ჩამოხვალ იმ პირველი შთაბეჭდილებებით მაინც ხო იცი მოგვიყვები რა იყო როგორი დახვედრა იყო და აი ამ ყველაფრის შემდეგ რომ კიდე გვესტუმრო და ვიმეგობრო და ჩვენი სახლის კარი მოკლედ ღია შენთვის ჩემო ამიგო. ასე რომ ძალიან ძალიან გაგვახარებ და რა თქმა უნდა მოკითხები ხუჩა კვარაცხელიას ესე პირადად რომ გადასცემ დიდი სიყვარული და პატარა დამწებ ფეხბურთელს კი არა და ხო დამწებს პატარა ჯერ მაინც და უმცროს ძმას კი ბატონო ხო არ ეგონოთ მე რო ხუჩაზე დამწებიო ესე იგი გიჟები რო ვიყოთ აი ხუჩა არა უშე ესე რომ ლაპარაკობდი გაიხარე მოკლედ რა. კაი, კომენტარებს ჩავხედავ ისევ. ნოდარ მტერი ხარ ჩვენი, ხუმრო ბილბაოს სიბერეს ჯობი, ეხლა აცადე კაცო. მიიღონ და კაცო არ არის პრობლემა, გინდა 25 წლისო. დაკანონდეს ეს უცხოელების მისვლას. არ ამგონია. არა, ეგ ფერები მწადიან მუდამ ბილბაოში, სერ. თორე რეალ სოსიედადი ვიტყვი არ უნდა ვიყოთ. ბატონო. ბაპე თუ ჰოლანდიო, ბიჭებო, ყარა თუ მე ჩემთვის თუ არ იკითხა რა, ბაპე ჩემთვის არის ხელშეუხებელი. ბაპე მართლა. ბაპე მაგარი ფეხბურთელია, თავის გადაწყვეტილებებით ბაპე. ბაპეს გარეში ალბათ. არა, PSG-სთან თამაშთან აზრი არა აქვს. აი, შეთია ჩეულებრი გაიწე. 98 წლის ბრაზილია მახსენებს. ანუ მარა FIFA-ს როი შევახსენეთ, თორე ამი ჩემთვის ბაპე არის პირველი ნომერი. დღესდღეობით. ახე ნოდარ, რა კარგი კითხვა შენთან. გაუმარჯოს ამიგოებო ნოდარ, ხომ არაპირებ ბათუმში რაგბზე წასვლას პრინციპული თამაშიაო. საწერია. აგერ არის კაც. აპირე? განახი, ამან ნახე. აი, რატო არ გიგე? რატო მატყუებ? აჰა. რაო ბათუმში რაგბზე მიდიხავ უკვე. რაგბზე მიწევს ხო ჩასვლა, ჩართვა მაქვს, მივდივარ. აი მიიღე. რაგბზე კი 10-ში ვიქნები სტადიონზე, მანამდე მოდი ვთქვათ რომ ბიჭო, ჩაგაზილო 4 შაბათს. 4 შაბათს 6 ივლისს მე და ვიტალი, მე და მატიე, მე და ფოფხა ბათუმის დინამოს სლოვანის რეპორტაჟს გაუძღვებით, ამით დავიწყოთ აჭარის საზოგადოებრივმა უწყებელზე, ბათუმის არხზე იქნება ეს რეპორტაჟი, მე და ფოფხა შეუბერავთ. მე უკვე 13-ში ბათუმში განმეორებით შეხვედრას ისევ მე და ფოფხა წავიყვანთ და აი ესე იქ ამ ატმოსფეროთი უკვე სტადიონიდან იმ ატმოსფეროთი დავთრებით, ალბათ გავგიჟდებით და ყველაფერი სასიხარულო იქნება, იმედია გამცნობ მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებას და აი მშვალეთში კი 10-ში ეს არის რა ქვია საქართველოს იტალია რაგბი და მივეძალებით იტალიას და სხვათა შორის წამობძანდები და უყურებ შენ იქ რა იქ იქნებ შენ ხო ბილეთით დაიტრი უკვე ბილეთი გააქვს. არაფერი არ დამიგეგმავს და მოვდივარ რაგბზე პირდი. არა, სამწუხაროდ თამაშზე ვერ ვიქნები. ანუ აი ხა ხო არ მოვიტყვები, არ მიყვარს დიდათ ეს რაგბი, თუმცა ჩვენ ნაკრებს ყოველ სკულ შემატკერობ და ჩვენ კლუბებს, მაგრამ ზოგადად რაგბი ჩემი არა, ხო, გასაგებია. თუმცა წარმატებები გარკვეულად ყველა ნებისმიერ სპორტში. წარმატებები რა ჩვენს რაგბის მორაგბეებს. ნოდარ FIFA 22-ში გადაიყვანეო ბილბაოში და მოიგე ყველაფერი ხუჩასთან ერთად. იცი რა, არ მიყვარს აი FIFA-ს მე თამაშობ ხოლმე რეალურად რა, როგორც არის ბილბაოში ბასკები, ნაპოლით ვითამაშებ მშვენივრად, ისედაც მიყვარდა ინსინიე მერტენსის ტანდემი თუ ბერავდი ხოლმე. ეხლა უკვე ხუჩას მუღამში შეუბერა, მთავარია რომ მალე გამოვიდეს ან დააპდეიტდეს, რომ აი ველოდები რა, ვიჟივით რა, ძალიან მინდა რა, მაგარია. აბა მე მკითხე. ეს საქართველოს როგორ ელოდება მაგამოს არ მიგდება. ისე, კაი, ეგ დისკი რა, მაგრამ აი FIFA, ახალი FIFA რო გამოვა რა. ალბათ თელი საქართველოს ვისაც უყვარს უბრალოდ თამაში, ყველა დაითროს. ხო, აბა რა. აქ იქნება, არ ვიცი, რეალს ვიღა აიღებს. ანუ შეიძლება აიღო და ყველა გადაიყვანს, გადმოიყვანს რა. და კაი მონაცემებიც ექნება. ჩამოვიტანოთ დისკები მაშინ. ჩამოვიტანოთ. გავჭრათ კანალი. ნოდარი, მედია წელსაც გავიმეორებთ ბათუმის თამაშზე, შემოუშვით ტურისტები, შემოსრულია უკვე, ტურისტები შემოსრულნი არიან მრავლადთან, ეხლა სხვა რამეს შემოუშვებთ და დავცხოთ სენიორებო, მაგრად უნდა შაუბეროთ, მაგარია. მაგარი თამაში გველის და დღესასწაული გველის. მაგარი, ძალიან მაგარი. აქ ერთ-ერთი კომენტარი იყო,
ჩაკვე, კაშია და კანკავა გაიტანენ და 4-3 მოვიგებთო და მოვიგოთ ორი თამაში ჯამში 4-3 და გაიტანონ. ნიბატონო, სიამოვნებით. და გადავიშმალოთ შემდეგ ეტაპზე. აუცილებლად. მეც ნაპოლით თამაშობ უკვე და კვარაც გავაკეთე და ვინცადმე ქართველი პო ყველა ნაპოლიში წავიღვანე. ვა. კარში მამარდა ეყოლება უეჭველი. Тут ყველა ქართველი ძაა. მამარდა მაკარიძე არის 2022-ის იმაში, FIFA-ში. აი, ბევრი არის. მთელი პოლონეთიდან გადმოძალო. ბიჭებო, რომელ კანალზე წაიყვანთ ბათუმის თამაშს? აა, გიო, ეს გიო ჩვენი ძმა. აჭარის ტელევიზიაზე. გიო, გინა შენი ხატრით. ესე დავიწყოთ ლაპარაკობს ბათუმე. თუნდა. თან ბათუმე. არა, ეგრე არ იქნება, მაგრამ. ჩაკვეს გენა როდისაა კვარასი ხომ არიცითო? Ну, სამეცნიერო შემოწმება უთშაბაც, როგორც ვისაუბრეთ და წარდგენაც ალბათ კვირის ბოლომდე უნდა იყოს. Да, მალევე იქნება ეგეც. კი, აუცილებლად. ჩაკვე სკაშიას და კანკავოს მეტად დაეხმარება, ხო, ჩაკვე სკაშია და კანკავო მეტად დაეხმარება გვერდით ეყოლება ორივე და უფრო ათამაშდესო ბელგიის ჩემპიონატს აჯობებს წესი, წარმატებები ოღონდ ევროპა ლიგაზე, ჩემპიონთა ლიგა ათომის არისო, სოლოთ ზიარებ. ჯიგარ, ვამოს. თავიდან ბოლომდე. ვალენსიადან გვესალმებიან, სენიორ. როსტომი გვწერს სტეფანაშვილი ვალენსიიდან მოგესალმებითო. აი ესე იგი, რამდენი ადამიანი გაგვაცნო ნიკუშ, ხან ამერიკიდან, ხან ისრაელიდან, საბერძნეთი, აი გერმანია და რა ვიცი, საიდან არ გწერენ, მაგარი ხალხი რა ძალიან და გენაცვალეთ. ლაპარაკობს და უჩვენებს ბრატისლავა, აგერ გიორგი გვწერს. ბრატისლავა. ამ კაც გავიცნობდი პირადად, იმიტომ რომ მართლა მაინტერესებს, აი საიდან აქვს და პირველად რო თქვით ამას. ეგრევე ამან გამოიცნო. და ეგრევე მიხვდა. და მე მეგონა ეს ჩემი სტუმრობა? არა, არა, რაღაც გადაობები გვაქვს და ის მიხვდა ეგრევე, რომ რაზე იყო საუბარი და მე მეგონა თავიდან რომ ვიღაცა ჩემი ახლობელი, ვინც კარგად მიცნობს, ის იყო დამალული რა, მაგრამ როგორ ჩანს არა და გაგიცნო გიოს ეომუნი. აი ლიონიდანაც სალამი, მე და ლაკამ მოგიკითხეთ ალბათ ლაკასო რა გითხულობ. აქედანაც მოკითხვა ლიონში აუცილებლად მეგობრებო. ვინც აი ახლა შემოგვიერთით გეტყვით კიდევ ერთხელ რომ გადაახვიოთ ეს გადაცემა დღეს ჩვენთან არის აგერ ჩვენ ბაითზე მოსული ოქროს ადამიანი ნიკა კვარაცხელია, რომელმაც თავისი ძმის შესახებ ძალიან ბევრი კარგი რაღაცები, ისტორიები, ამბები, ისეთი რაც აქამდე არ ვიცოდით, შეიძლება უბრალოდ ხვდებოდით, მაგრამ აგერ შიდა სამზარეულოს თემები მოგვიყვა ბევრი რამე რა, განცდები ხუჩასი და ყველაფერი საერთოდ რაც გაულია, როგორც გაიარა გზა ხუჩა კვარაცხელიამ და მისი ძმა არის აგერ ჩვენი სტუმარი და გადაახვით, ვინც ეხლა შემოგვერთით, როგორც ფოფხამ თქვა, აღარ დავუღალოთ ჩვენი ამიგო ჩვენი ოქროს ეს ეგრეა ხოლმე ნოდარ რო ჩემს მერე უფრო მეტი ადამიანი უყურებს ვიდრე ხო არა უბრალოდ გასაგები რო ყოფილიყო ეხლა მაინც ბევრი რამე მოკლედ კომენტარებს ჩავხედოთ და ნუ ნიკას ნელ-ნელა გავაცილებთ ხო ეხლა აღარ გადაგღებს ნიკუშ მიტომ ამოუწურეთ ესე იგი კითხვები კი კი იმდენს ვილაპარაკებ დილამდე არ გავჩერდები ჩვენ შეგვიძლია კიდე სენიორ არ მოგწინდება ხუიჩაზე ფეგბურთზე არა აი ესეთ საინტერესო თემებზე საუბარი არა მე მამბობ ანუ ჩემთან კითხვები კი კი კი, ამოვწურეთ როგორ არის, იცი, ამ ეტაპისთვის. ეხლა კიდე ვინახავთ თქვენ ლუკებს. ყველი ლუკები და რო დაგვიბრუნდები ნეაპოლიდან და ხუჩას პრემიერა შედგება და თამაშები აი მერე კიდე ნიკუშ გაგვაცანი რაღაც რაღაც ამბები და მოგვიყევი იქაური სტაბილიზაცია. აი პირველი მეგობრობა და პირველი კონსულტაცია შედგა და ძალიან საინტერესო იყო. ძალიან გაგვახარე. აზრი არ არის, აგერ კომენტარებსაც კითხულობდით და ძალიან მოეწონათ და გაუსწორდათ ის რაც ილაპარაკე და როგორ ილაპარაკე. მოკლედ მადლობას მოგიხდით მაშინ მოწვევისთვის. დავით ან ყოფილი ვარ თქვენი გაცნობით ორივეში. იგარი ხარ. და მშვენიერი გადაცემა იმედია უორს არავინ არ იტყვის თქვენთან მოსვლაზე. აი კაც. მე მოვედი, გამოიწერეთ. ჯიგარ. რა ვიცი, ყველაფერი იქნება 10-იანზე. გენაცვალე. იგარი ხარ. ნიკუშ, ძალიან დიდი მადლობა და მოკლედ მადლობა თქვენ მოწვევისთვის და წარმატებები თქვენს ნეაპოლიდან ხარ ნეაპოლიდან რომ დაბრუნდები გვესტუმრე კიდე აი ხარ აგვახარე გაიხარე და მოკითხვა ხუჩას შენ პატარა ძამიკოს და მოკლედ ბევრი ბევრი გამარჯობა გამოგვეცხადებინოს ეთერში და გვეზეიმოს და რა ვიცი ყველაფერი მაგარი ესეთი კაი იქნება დარწმუნებული ვარ კი ბატონო წარმატებები მოკლედ ნიკუშ ჯიგარი ხარ და ხუჩას წარმატებები გადაიცი აუცილებლად მოკითხვა აი ხარ ნიკუშ მოკლედ აი ესეთი საინტერესო კაცი იყო დღეს ჩვენთან როგორც ყოველთვის საინტერესო ხალხი სტუმრობს ხოლმე საგოლე გადაცემას და ნიკუშამ კაი საგოლე პასები მოგცა თავადაც შეაგდო ისეთი ისტორიები მოყვა რომ შეაგდო თავადაც და აი ესეთი
არა, აქ არის. აქეთ ხო არა. აი, ეხა გამოაჩინეთ გურამი, აი ეს არის. აი ეს არის, ეს გარეწარი. წეღანებსაც რაღაცებს რო აკეთებდა. შემდა გაკიდო გურა, მოიცადე გავშალო კარტები. აი, ნოდარ, რა მაგარი კაცია, უფროსი კვარაო, აუცილებლად, ოქრო. დენაცვალე ნიკუშ, დიდი მადლობა. ტოვებს და ვემშვიდობებით. გაიხარე. კვარა იტალიაში მარტო ატალანტაში და ნაპოლიში წარმომედგინა და ასრულდაო. ხო, ალბათ რას გულისხმობს სტილიდან გამომდინარე, აი ისე ატალანტაში და ნაპოლიში წარმომედგინა ყოველთვის კვარაო რა, ერთ-ერთი ჩვენი ამიგო წერს. სტილით მაგაზე ჩვენ ხო ბევრი გვილაპარაკია, ნუ და სტილით ალბათ მოხვდა ერთ-ერთ ყველაზე კარგ გუნდში, რამდენადაც დღეს გუშინ დღეს ვათვალიერებდი რაღაცებს რა, პრესას გადავხედე კვარაცხელიას გარშემო და ყველა აღნიშნავდა იმას, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი დრიბლიორი თავის თაობაშიც და ზოგადადაც მის ერთ-ერთ თავარ პლუსად ამას თვლიან. ფლანგიდან შეტევა, ეს ნაპოლის სტილია, დრიბლინგი ნაპოლის სტილია და მარადონა თამაშობდა აქ და ის განწყობა რაც თქვათ აი ამ გუნდში ტრიალებს ყოველთვის და გულშემატკივარში მათ შორის ნაპოლის დარწმუნებული ვარო კვარა ძალიან კარგად მოერგება და იქთან ესეა ხო ეხა ან შეგიყვარებენ და მათიანი ხარ და იქ იხარშები და მაგარი ხარ მათთან ერთად ან რთულია ცოტა შეეწყო და მე მგონია რომ პირველი ამბავი მოხდება და ამას ვისურვებდი აუცილებლად. მოდი ერთ-ერთი ამიგო გწერს ნიკა გზავრიძე ფოფხა ინსტაგრამზე 3000 ფოლოვერი თუ მეყოლება გადაცემაში მომიწვევო მე ა მოცე კიდე ლადო გწერსო ჩემ მესიჯი აკვირდა იკითხე და სადა ნიკას ისეთი კონტაქტები აქვს ჩვენი კოლეგა გახდება დარწმუნებული ვარ რამდენიმე სეზონში ასე რომ შეიძლება 3000 ფოლოვერის გარეშეც მოგიწვიო ნიკუშ ასე რომ შენ თავარია შენ საქმეს მიხედე განვითარდი შებერე კარგზაზე ხარ და დანარჩენი კი იცი რომ შენ გვერდით ვარ და რაც შეგვეძლება სიტყვით გვერდში დგომით აუცილებლად ჩვენთან. აი ლადოს დაწყდა წერაგული ჩემი კომენტარი რატო არ წაიკითხეთ დაგერ არის. ბათუმს ახალი ტრანსფერი ხომ არ გაუკეთებია, სლოვანმა ძალიან ძლიერი ფეხბურთელები დაიმატა და ბათუმს რა შანსები აქვსო? ბათუმის დინამოს ბოლო და ესეთი ჯერჯერობით ისეთ ცნობილი რაც იყო მათევაცაძე არ ვწდები, ვინც დაიმატა და ნახეთ კიდეც მათეს დებიუტი და წარმატებები ამ ნიჭიერკაც, ისი გამოცდილება აუცილებლად გამოადგება. შანსებს რაც შეეხება ბათუმის დინამოს, აგერ ეს დღეებია მეც და ფოფხაც უყურებთ ჩანაწერებს სლოვანის შეხვედრებს. ეხლა მინდა რომ გაიშალოს კადრი და ეს ვაჟბატონი კიდე გამოჩნდეს, უკვე მეორე ავაზაკი იყო შემოპარული. ეხლა ხო გონიათ რომ დავმალავ? აი გამოვაჩინე კიდე. ეხლა თითქოს თვითონ წმინდანი იყოს წეღან ისეთ რაღაცებს აკეთებს. ხო და შანსებზე მოდი ვისაუბროთ ეხლა. შანსებს რაც შეხ რას ვაკეთებდი? გიგიტინებდი უბრალოდ ესე კისერში რომ გაქცინებოდა და რაგბის აი ამას ვიტყვი ჩვენ მეგობრებთან და მე მოგეჭრება თავი ხო დაჭერდები შანსებზე რომ ვილაპარაკოთ უყურეთ თქო რა ორივე სლოვანის არაერთ თამაში გასული სეზონის თითქმის 80% მატჩების ნახე და თამამად ვიტყვი აი არ მევასება ეს რაღაცა მიდით მარტო აი ამ ჯოხ გულზე ხელს ვირტყავ და მარტო ქართველობა და მოვიგებთ სადღეგრძელოს გამო არ ვამბობ მართლა მჯერა რომ შეიძლება ჩვეულებრივად ამ ბარიერის გადალახვა არ არის რაღაც გადაულახავი ბარიერი სლოვანი რა კიდევ მეორებ არ ვამბობ რომ უეჭველი თქო მაგრამ გადაულახავი ბარიერი არ არის არა დაცვაშიც პრობლემები აქვთ ესეც ნახე ნახევარ დაცვასთან წყვეტა არის ესეც ნახეთ ძალიან ხშირად ამხანაგურები სხვა შორის რაც ჩაატარეს ხემ დღეს შენც მეუნებოდი და ნახე კიდე ამხანაგურები ყველა ეს ჩანაწერი დღეს უყურებდი და თვითონ წვრთნელიც ამბობს ვაიცი ცენტრში არის ძალიან დიდი პრობლემა და ამის ეშინია და ბოდიში არ დაგავიწყდეს სანამიტყოდი დღეს სოციალურ ქსელში სლოვანის სოციალურ ქსელში რო შევედი გვერდზე რა რაც ჩამოვყევი კომენტარები ძალიან ფრთხილად არიან გულშემატკივრები და ყველა 80% ამას ამბობდა წვეჭი გეუნები რა რომ ესე გაგვიჭirdება მეშინია ურთულესი მატჩი გველის ანუ ესეთი კომენტარებია რა ეგრეც უნდა იყოს ძალიან მაგარია მე მგონია რომ ჩვენ თავიდან ცოტა არასწორი წარმოდგენა შევიქმნით და რატო კი იქ იყო ხუთი ვარიანტი მათ შორის იყო გიბრალტარის გუნდი რომელიც ყველას გვინდოდა ეხა ხო რატო არა როცა ერთი ეტაპი იცი რომ გიდევს ჯიბეში და რაღაცა ძალის ხმევის გარეშე გადიხარ ამ ერთ ეტაპს კი კარგი იყო შეგხვდროდა ეს გიბრალტარის გუნდი მაგრამ რადგან ეს არ შეგხვდა და შეგხვდა სლოვანი რაღაცა წავიდა ისეთი საუბარი რომ ნეგატივი რატო
იცი რა რაღა ეს გაგვიჭირდება გაჭირვებით რა თქმა უნდა გაგვიჭირდება ეგ არ არის ეგრე ადვილი რომ ადგე და სლოვაკეთის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდს ადვილად მოუგო მაგრამ აი იგივე შენ გზას გავაგრძელებ და გავყვები მაგ აზრს მეც გადავხედე საკმაოდ ბევრ თამაშს ბოლო დღეებში სლოვანის ძირითადად მიმოხილების სახით ახლა იქ მაინც ასე თუ ისე ჩანს ხო 1-2 სრული თამაშიც რაღაცა ესე ნაწყვეტებად ნახე ჩანს ის რომ აი ბოლო პერიოდი რო ავიღო რა ძალისმიერი გუნდია ძალიან ნელი გუნდია პლუს აწყობილია სათამაშო დისციპლინაზე რომელიც ვაისის ნებისმიერ გუნდს აქვს და ჰქონდა საქართველოს ნაკრებშიც და მეორე სართულზე კარგ თამაშს აქცევენ ძალიან დიდ ყურადღებას თუ ჩვენ მოახერხებთ იმას რომ ჩვენი ფეხბურთი ვითამაშეთ ბათუმის დინამომ თუ გამოავლინა თავისთავად ბოლომდე მე დარწმუნებული ვარ რომ აქ თუ რამე სასწაული არ მოხდა ჩვენ ამ ეტაპს გავვლით ხავარია რომ ბათუმის დინამომ რომელსაც ყავს ძალიან კარგი მწვრთნელები და ძალიან კარგი ფეხბურთელები ერთიანად დაალაგებულად ისე როგორც შეეფერებათ ბათუმურად თავიანთი გულშემატკივრების თანხლებით აჩვენონ თავიანთი ძალა და თავიანთი ფეხბურთი და მე ვიცი რომ ეს ეტაპი არის გადალახვა დი და კარგია რომ ახსენე მეც ვაპირებდი მეთქვა კარგია რომ ახსენე მათი განწყობა ესე გაგვიჭირდება კეშინია ცოტა მიუხედავად იმისა ფავორიტი ამ წლოს სლოვანი არის რაღაცა შეუქმენი სტერეოტიპულად რომ შეხედო ვიღაცა პირობითად ფრანგისტვის შეიძლება ეგრე იყოს მაგრამ არ არის ზოგადად ობიექტურად დავჯდეთ გავარჩიოთ, შევხედოთ, რით არის სლოვანი ბათუმის დინამოზე უკეთესი გუნდი. იქ რაღაცა უჩე აგბო თუ თამაშობს და საპონიჩი რომელიც ატლეტიკოში იყო და ის გრანდაში თამაშობდა და ვიღაცა პრემიერ ლიგიდან ყავთ და ასე შემდეგ. ხა ეგ ფეხბურთს კი გამოსტილება და რაღაც დონეზე ეს გეხმარება, მაგრამ ეგ თამაშს არ იკითხავს. მოდი აქვე ვიტყვი. ასე რომ მაგის ნუგვეშინია. ნუგვეშინია და აქვე ვიტყვი რა, იმდენად დიდი ჭრა არის დაშორება, დაცვას და ნახევარდაცვას შორის და თავდასხმაზე აღარ ვამბობ. თავდასხმა ყავს აი შეტევითი ხაზი ყავს ცალკე კუნძული ნათელი კუნძული მაგუნდის არის შეტევითი ხაზი რასაც ხედავ რაც ნახე ამ ხანაგურებს არ ვეხებ ოფიციალური მატჩების ჩანაწერებზე მაქვს საუბარი და იმ ამ ხანაგურებზეც ის გულშემატკივრები ადგილობრივები რასაც წერდნენ სოციალურ ქსელში რომ მართალია ამ ხანაგურში წავაგეთ მართალია მაგრამ ხო და ვინახეთ რეალური სახე ჩვენი გუნდის ძიმეთ არის სიტუაცია ამობენ თვითონ კომაგები შეგიძლიათ ნახოთ აი ბოდიში მან რა არის იმ თავარი კი, რა თქმა უნდა, ამ ხანაგური თამაშები ჩვენ რაღაცა ესეთი სწორ დასკვნებზე პრეტენზია არ უნდა გქონდეს და ვერც გავაკეთებთ ამ ხანაგური თამაშია, მაგრამ თავარი რაც ჩანს, ეხა ამ ხანაგურ თამაში გამოდიხარ, ხო? იმისთვის ხوار გამოდიხარო, რაღაცა ნეგატივი მიიღო. გამოდიხარ იმისთვის, რომ სიამოვნება მიიღო, კარგად ითამაშო, თავაც კარგად იგრძნო, მაგრამ ეს არეთყობა ამ გუნს. კარგ ხასიათზე თითქოს ვერ არიან. რაღაცის ძიებაშია ვაისი, რაღაცას ეძებს, რაღაცებს ტესტავს, მაგრამ აი რაღაცა საქმერო ვერ ქსიამოვნებს ბოლომდე ეგეთ შტაბიშტელებამ. იცი რა, ისიც ხო იყო, რაღაც მან პლზენთან ეგრე იყო და ყველა თამაში ეგრე იყო. ყველასთან და აი რაღაცა მოხდა მან კიდე, ხო, რატო იყო, რომ ჯერ წავიდა თითქოს, მერე ისევ დააბრუნეს, ანუ თვად კარგი სიტუაცია არც უნდა იყოს და ყველაზე მთავარი ვაისის ხელმძღვანელობით სლოვანის მატჩებს რო გადავხედე ტრადიცია არ დაიღო 93 წუთზე ცვლილებები 80% არის სულ ბოლო წუთებზე გაკეთებული ცვლილებები ძირითადი დროისა რა. როდისაა დინამოს სლოვანი? გამოიწერეთ მეგობრებო არხი და ალაიქეთ ვიდეო და ჩვენ აგერ ბოლო სადღაც ნახევარსაათს თქვენთან ერთად გავატარებ და კომენტარებს წავიკითხავთ და ბათუმის დინამოზე და სხვა ქართულ გუნდებზე კაი კომენტარებია, კაი პასებია და როდისაა დინამოს სლოვანიო 6-ში არის გასვლითი მატჩი ჩემოამიგო და 13-ში უკვე ბათუმშია განმეორებითი მატჩი. მომავალ წელს სამგურალი რომ გაგუნდება ევროტურნირებზე გელოდებით წყალტუბოში დიდი სიამოვნებით წყალტუბოს კუფხაში ჯერ ისე დიდი სიამოვნებით ჩავიდოდი ნებისმიერ დროს. ქალაქი ვაქცინა იყო ჩემთვის კორონას დროს ჩავედი რეპორტაჟზე. მანამდე ზამ ყופי ვიყავ, მაგრამ რო შევედი, აი პირბადე მოვიხსენი, დაუმალე, საერთოდ არ ამომიღე ისე. ესე რა მაგარი ადგილია და თან ფეხბურთის თუ დაემატება, შენ წარმოიდგინე. მე ადგილას არის სტადიონი ხო გითხარი, აი ეს ვიცი და ლამაზია. ძალიან მაგარია, გენაცვალე წყალდუბოელებო, ჯიგრები ხართ. ისე თქვენი აზრით ყვარა რომ არა ბათუმში და სხვაგან წასულიყო. ამ ხელა სიყვარულს დაიმსახურებდა რუსეთის მერე ხო? ბევრი ჰეითერი გამოუჩნდა, მაგას გულისხმობ.
ბევრს იმედი გაუცლუდა რომ არ მოდიოდა რუსეთიდან და ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ ამიგო მისმა ძმამ აგერ ყავდა უფროსი ძმა ნიკუშა ძალიან კარგად ჩამოაყალიბა ყველაფერი და თქვა თუ რატომ როგორ რანაირად და ბათუმში მისი ეს ჩასვლა გადასვლა ბათუმის დინამოში ნაპოლიმდე იყო ძალიან კარგი მართლაც და ის ფორმის შენარჩუნება, გემრიელი ატმოსფერო და ასე შემდეგ. სხვაგან წასულიყო რა მოხდებოდა ესე წინასწარ ვერაფერს ვერ ვიტყვით. ფაქტია რომ ეს კაცი ნიჭიერი ადამიანი რუსეთის ჩემპიონატში მართლა გამოიყენა რუსეთის ჩემპიონატი ტრამპლინად მშვენივრად დააინტერესა იქიდან ხალხი, ბევრი თან როგორი ჩემპიონატიდან ხო სერიაა და მერე და მერე წავიდა და წავიდა და წავიდა და მიეწყო და დარწმუნებული ვარ მიეწყო. ეხლა რა მოხდებოდა კიდევ ეს წინასწარ საუბარი ზედმეტია რო არა იქ რა. ხო, თუმცა ეხლა ნოდარ თავი რო არ დავიბრმავოთ, ხო, ისიც პირდაპირ თქვათ და ეხლა ნურავის ეწინება საუკეთესო ადგილი დღეს ფეხბურთის სათამაშოდ საქართველოში არის ბათუმის დინამო. ეხლა ამ მომენტში არის ასე და ამას ადასტურებს შედეგები, ადასტურებს ის განწყობა, რაც სტადიონზეა ხოლმე და რაც ბათუმის დინამოშია თვითონ გუნდში. ეს სტადიონის განწყობა მარტო იმით არ არის, რომ ფანები მიდიან და გულშემატკივრობენ. აი ამ გუნდიდან გამომდინარეობს და იმ რაღაცა ჯაჭვიდან, რაც ფეხბურთელებს, მწვრთნელებს, ხელმძღვანელობას, აი რა როგორი ესეთი მნიშვნელოვანი კადრი იყო ჩემთვის, რა კადრი როგორ ეხლა გადავხედე და ავინახე. დინამოსთან თამაშს როგორც ხშირად ხდება ხოლმე არჩილ ბერიძე პრეზიდენტი გუნთან ერთად არის და იქ ფეხბურთელებთან ერთად ზეიმობს, ფეხბურთელებთან ერთად განიცდის რაღაცას და ეს პატარა ამბავი არავის არ ეგონოს. ეს არ არის. ჩემი უფროსი მოდის და ჩემთან ერთად რაღაცას იზიარებს. ეს ჩემთვის ძალიან დიდი სტიმულია, მაგარი რამეა და ეს ბათუმის დინამოს ეტყობა. ამის გარეშე ეს გუნდი ვერ იქნება ის რაც არის. ზუსტად ფოფხა აი ადრეს ხომ მომიყოლია ისტორია, მაგრამ ეხლა კიდე ერთს მოუყვები, ისტორია არ არის, ფაქტია რა. მე თვითონ მაქვს ნანახი, კიდე გულშემატკივრებთან რა ურთიერთობა აქვს. ჯერ მარტო ანგისადან დაწყებული, ანგისას. ანუ ჩვეულებრივი ურთიერთობა. არ არის დისტანცია, მე ვარ პრეზიდენტი და ეს არა აქვს. არა, აი უბრალო ამ უბრალოებაზე, ამ თამდაბლობაზე, ამ ფანატიზმზე აგებულია ეს გუნდი და იმიტომ ჩანს ეს ყველაფერი, რა თორე იქ კაციშვილი არ მივიდოდა იმ სტადიონზე, ანგისას ბაზაზე რა. არც კომფორტ ვერც კომფორტულად დაჯდებოდი ვერაფერი, მაგრამ ნუ იქ ტოტების ლეწვამტრევა იყო და ხალხი სადარიღო, ყველას გვაქვს ნანახი და ეგ მართლა სადმე რომ ენახა ვიფიქრებ რომ კინოა, მაგრამ კინო კი არა, რეალური ამბავი იყო და მაგის გამოძახილიყო უკვე ის ახალი სტადიონი, რომელიც დაიმსახურეს და რომელიც არ ვიცი, აი გულსუხარია რა, რომ შედიხარ, არ ვიცი რა. რაღაცა ხაბარია რა, მაგარი ამბავია ძა. აი საშვილიშვილო თუ რაც გინდათ ის დარგოთ, ისეთი მაგარი ამბავი. თან აი უკვე რამდენი კარგი მატჩი გასამართლა, რამდენი კარგი ამბავი მოხდა უკვე, ხო? იგივე იქ ინგლისს მოუგო ახალგაზრდულმა ნაკრებმა, შვედეთს მოუგო ეროვნულმა ნაკრებმა. და როგორ ნაკრებებს არა? დინამოს წარმატებები. ეხა მაგარი. ესეც ხო ნიშნავს რაღაცას. ანუ კარგი ისტორია, კარგი ენერგეტიკა და კარგი რაღაცა ატმოსფერო ტრიალებს იმ ბათუმის. მოდი საგოლე პასებს შევხედოთ. ათენიდან მოკითხვა, თან ლუც წრუპავო, თქვენ გისმენთ და ვახშამს ვიმზადებ. აჰა, ფოფხა ყოველთვის მილან, მილანის ფანია ჯიგარი. კროკაცია, გაგამე მახსოვს რეპორტაჟებზეც წერტო. ჩოლაძე, გაგა, კი. კიდევ ერთხელ ულოცავ მას მილანის ჩემპიონობას. გენაცვალე, ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიყურეთ. ახალ სეზონს ველოდებით მე და გაგა დიდი იმედებით. ოქროს კაცი, რონალდოზე ისაუბრეთ, რას ფიქრობთ, საწავა დავაგვიანე. რონალდოზე ესე ძირფესიანად არ გვისაუბრე, იმიტომ რომ დღეს ხუჭა კვარაცხელიაზე საუბრობდით, მისი ძმა იყო ეთყობა, ეხლა შემოვიდა ჩვენი ამიგო ხუჭა კვარაცხელია იყო მთავარი თემა, მის ძმასთან ერთად, უფროს ძმასთან ერთად ვისაუბრეთ, შეგიძლიათ გადაახვიოთ, ნახოთ ეს ვიდეო და მივედ მოведეთ რა, იქ ბაიერნის თემა იყო და არ უნდათ ბაიერნში და ასე შემდეგ. არ ვიცი, საწავა. ფაქტი ის არის, რომ რონალდო პელიზმი კაცი. ვარა, ჯერ ეხა მიმართულება რონალდოს არ აქვს. ჯერ ის კი არა, სპორტინგში დაიწერა, იწერება, რომ რომელიმე გუნდი ფავორიტად დავასახელოთ. ჯერ მარტო მე რაც გავიგე და გავიაზრე, არის ის, რომ ინტერესი გამოთქვა რამდენიმე გუნდმა, მათ შორის არის რომა, სხვათა შორის ურინიოს რომა და მაგრადმა ინტერესებს მათი ერთად მუშაობა, არის ნაპოლი და არის სხვა კლუბები პრემიერ ლიგიდანაც იყო 1-2 მე მგონი. ხო. ხო და იქ რაღა როგორც გადაიმ სპორტინგზე რაღაცა გაჟღერდა. ნუ რამდენიც რეალურია, არ ვიცი, მაგრამ ნუ ფაქტია. აი, მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და კომენტარები ისევ და ისევ. ძმებ ხორხელებზე მოსულა ბაზარი, კარგი ბიჭები არიანო, აქ ყველაფერი მოსულა, ფეხბურთს გარშემო რაც ხდება და რაც
სრული ლაპარაკოთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი მოსულა. მართლა მაგარი ბიჭები არიან ხორხელები და მათაც ძალიან დიდი წარმატებები და შეუძლიათ რომ მათაც დიდი ფეხბურთი და უახლოეს მომავალში რასაკვირველად თუ დრო და სურვილი ექნებათ მოვიწოთ სიამოვნებით გადაცემაში და ვისაუბრებთ. ხო, ჩვენ ნოდარ თან მე ვეტყვი ჩვენს მეგობრებს იქითა ზაფხულს, აი ამ პერიოდში უკვე გველოდება საქართველოში, მათ შორის ბათუმში, მათ შორის ქუთაისში, ჩვენთან ლოკომოტივზე და დინამოზე ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი და პერიოდულად ჩვენს გადაცემაშიც ხა ბევრი აღარ არის ხო დარჩენილი ერთ წელია ახალგაზრდული ნაკრების წევრებს, ფეხბურთელებს, აგერ წინა გადაცემაში გოჩოლეიშვილი ყავდა. თანდათან მოვიწევთ ხოლმე და უფრო ახლოს გაგაცნობთ ამ ბიჭებს, ძალიან მაგარ ბიჭებს და ძალიან მაგარ თაობას. და აგერ ჩვენი გადაცემა მათაც დაეთმობათ და მათთან ერთად ხა რაჯობია ხო ფეხბურთელთან ფეხბურთელ აპარატი. დღესაც ფეხბურთელი პროფესიონალი აღარ არის ნიკა და არ არის, მაგრამ ისეთ შეგრძნება მქონდა რომ ფეხბურთელს ველაპარაკებოდი იმდენად ახლოს ესმის ეს ამბები. ნოდარ ფოფხა, მომავალ კომენტატორებს რა რჩევებს მოგცემ, რჩევას მოგცემთო და ლუკა აქედან ახლა არ მინდა ბევრი გავაგრძელო და ლექცია წავიკითხო, უბრალოდ ჩემ გადმოსახედიდან ერთს გეტყვი რა, მოკლედ თუ პირადად შევხვდი და გავიცანით ერთმანეთი, ბევრს ვისაუბრებ, ბევრს კი არ დავიღლებ. უბრალოდ ერთს მოკლედ ვიტყვი რა, არავის ჩარჩოებში არ მოექცე და როგორც კი ვიღაცა გეტყვის, რომ ეს არ დაიჯერო, ერთ რამეს გეტყვი რა, სტანდარტი არ არსებობს, თუ ორგანულია ის ყველაფერი, როგორც წაიყვან, ეგ არის ის რაც უნდა იყოს. ჩარჩოებს ამსხვრევენ რა შემოქმედებაში და ხელოვნებაში. ჩარჩოები უნდა დაამსხვრიო და ოღონდ ეს არ უნდა იყოს ხელოვნური. თუ ეს ორგანული იქნება, მისაღებია. თუ ხელოვნური იქნება, არ არის მისაღები. ასე რომ ჩარჩო დაივიწყე პირიქით, სრული თავისუფლება და სილაღე რაც მთავარია და მე უკვე პირადად რო გაგიცნობთ მეც და ფოფხაც, თუ შევხვდით ერთმანეთს, ანუ მე დეტალურად უკვე გავიაროთ ჩემი გადმოსახედიდან როგორია, ფოფხაც გადმოსახედიდან რომელია, როგორია და ასე შემდეგ, ამაზე ვისაუბრებ. თავარი რაც თქვენო და არის ის რომ ჩარჩოებს ამსხროვენ და შენ თავი უნდა გამოავლინო. ეგ ეგრეა ამ სფეროშიც, კომენტატორობაში და ზოგადად ცხოვრებაშიც. ასე რომ პირველ რიგში გისურვებ იმას რომ ცხოვრებაში იყო მაქსიმალურად შენი თავი და მაქსიმალურად გამოხატო და ჩარჩოები და სტერეოტიპები დაანგრიო და დაიკიდო და მე უკვე ეს მოგიტანს იმას რომ აქაც შენ როგორც ტკივა და გევასება ფეხბურთი, აი მაგას თუ მოიტან ჩვენამდე, მაყურებლამდე პირობითად, მას ჩათვალე რომ როგორც კომენტატორი შედეკი და ხარ. ასე რომ წარმატებები სენიორ. ნოდარ, თუ გაქვთ ინფორმაცია ტორპედო თუ აპირებს ვინმეს დამატებას, აუცილებლად დააპირებს და აუცილებლად დაიმატებს, უბრალოდ ვინ და როგორ ეს ჯერჯერობით არ ვიცი, თორე ეხა სიახლეები რომ ნებისმიერ გუნდში იქნება, არა, ორი აზრი არ არის ეხა მაგაში, ტორპედოც დაიმატებს, ისიც ყველა აუცილებლად დაიმატებს. ეხა კახაჩხეტიანმა აგერ შესვენებამდე ისე თამაში მოიგო ტორპედომ, ჩხეტიანის ხელმძღვანელობით და ამ ადამიანის წარმატებები, იმიტომ რომ უპატიოსნესი ადამიანია კახაჩხეტიანი და ჯიგარი კაცი. ბევრი ნისნაირი კაცი და მწვრთნელი ქართულ ფეხბურთში. ქართულ ფეხბურთსა შეყვარა, აი ერთი დაგვაუწყდა კიდე. ეს საქმე უნდა გიყვარდეს. ეს საქმე თუ არ გიყვარს, მაშინ ეს საქმე არ უნდა აკეთო. იმიტომ რომ აქ ეხა არც რაღაცა ის არის, რომ ამით შეიძლება მილიარდერი გახდე და ამ ამბიციით მოხვიდე, ან რამე სხვა მეთოდები, ან სუპერ პოპულარული გახდე, არ არის ეგრე. ეს საქმე თუ არ გიყვარს, აქ არ უნდა მოხვიდე. თუ გიყვარს, მაშინ მაქსიმალური სიყვარულით უნდა აკეთო და ყველაფერი ჩადო იმაში, რასაც აკეთებ. აი რატო მოევლინე კაცობრიობას, ბიჭო, ისეთი ჟესტიკულაციებით საუბრობ, მოვალ ახლა და ჩაგაზილავ. არა, გურამ არ არის საჭირო. ნუ დაბლოკა YouTube-ი, დაიბლოკება შენ რომ შემოხვიდე. ძალიან ჯიგარი კაცი ხარ, რასაც წეგან გაჩვენებ და უეჭველი დაიბლოკება. ეგ არ გამბედო. ნიკას ხომ არ უთქვამს რა ნომრიანი მაისურით თამაშებსო, არ ვიცით ჯერ. არ ვიცით. ხო, არა, ჯერ ნიკასაც არ არის ცნობილი, ამას მალე გავიგებთ, რაღა დარჩა. კონფერენს ლიგაზე გვეკითხებიან ჩვენ გუნდებზე რა სიტყვიო. რა სიტყვითო ჩვენს გუნდებზეო? ხო, ნუ ბოლოდინი მაქვს რო დინამო ამ ეტაპს გაივლის, იმედი მაქვს ძალიან ნებისმიერ ქართული გუნდის, აი საბურთალო მაგრად ძალიან გული მწყდება ამ სიტუაციაში, რო ახლა საბურთალო ყველას, ვისაც ქართული ფეხბურთი უყვარს, იმიტომ რომ საბურთალოს ნამდვილად შესწევს ძალა და შესწევდა, როგორი შეკრული გუნდიც იყო აქამდე და ანუ წასვლა, წამოსვლა, ფეხბურთელების გადინება, ეს ყველაფერი
იმედია არ აისახება თამაშზე. სურვილი გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ესეთ ფორმაში ხდება საბურთალო ევროთასებს, ან გული მწყდება მართლა არაერთი დღესასწაულის მომტანი გუნდი. გორის ძელას რა შეეხება, რაღაცა ბიჭო ბოლო პერიოდში ეს ვაგნერის ამბავი არ მომეწონა ძალიან. როგორც მოიქცა და როგორც დაშორდა დილას. არ ამგონია რომ დილა მაგას იმსახურებდა მაგ ბიჭისგან და ზოგადად ქართული ფეხბურთი, იმიტომ რომ პირველი სეზონი არ იყო, რაც აქ თამაშობდა და ეს ამბები კარგად არ მოქმედებს ხოლმე გუნდზე, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ დემჩენკო მაგის იმედი მაქვს რომ გუნდი ისევ იყოს კარგ განწყობაზე და ეს არ აისახოს. თან დემჩენკოს სერიოზული მეტოქეა ის კუცი, სერიოზული მეტოქეა. ერთ-ერთ წინა სეზონში სლოვანი იყავს გაგდებული პენალტებით და იმედია სლოვანს ახლა უკვე სხვა გუნდი გააგდებს. კი ბატონო, და თან დემჩენკოს აქვს რა ხომ თავარი, გარდა იმისა რომ განათლებული მწვრთნელია, მას ქონია რა ესეთ სიტუაციებში გამოცდილება აქვს, ქონია ესეთ პრობლემებთან შეჯახება, დაშლილი ანუ წასული ფეხბურთელების შემდეგ აი ესეთი გუნდის შეკრა და მუშაობა ფეხზე დაყენება, ამ კაცს ეს აქვს. უბრალოდ ერთ წინა სეზონი, აი ბოდიში წინა სეზონი როცა მესამეზე გავიდნენ, ეს არა იმის წინა, რამდენი ერთი 8-10 თამაში წავიყვანე დილას. 14 კაცით იყო სულ, ხან ვინაკლდა, ხან ვინ, თან ლიდერები სულ. იქ მაისაშვილი კაპიტანი იყო და ძირითადი ცენტრალური მცველი იყო, ხშირად დაკლდათ. ბევრი ფეხბურთელი და რაღაც ამ 14 კაცით მიდიოდა თან მნიშვნელოვან თამაშებში. მიდიოდა და იგებდა და აი ამ რაღაცა შეკრულობამ რაც შექმნა დემჩენკომ, მე იმედი მაქვს რომ ეს მოხდება და იმედი მაქვს გორის დილას გულშემატკივრის კიდევ, იმიტომ რომ გორს არაკლია ატმოსფერო ნამდვილად რა მხარდაჭერა. ნუ და კომენტატორად დაბრუნებას არაპირებ, მოგვენატრა შენი ემოციები. დიდი მადლობა დიმა, არც ადარწავს სულ რასაც ქვია ეს პროფესია კომენტატორის. უბრალოდ აგერ ჩვენ კრისტალ სპორტის YouTube ბაღზე მიყვავს ხოლმე ეროვნული ჩემპიონატი, რაღაც მომენტში ჩვენ გავჩერდით, იმიტომ რომ სიახლეებს ველოდებით და ახლა უკვე როგორც კი განახლდება 13 აგვისტოდან კრისტალბეთ ეროვნული ლიგა, დაგიბრუნდებით მე და ფოფხა. მანამდე აგერ ბათუმის თამაშს უყურე სლოვანთან, ორივე მატჩს მე და ირაკლი ფოფხაძე, ჩემი მატიე ფლამინი გავუძღვებით. ესე რომ ვიყავი ვარ და ვიქნები ყოველთვის ამ პროფესიაში, არასდროს თავს არ დავანებებ. გავჩერდები მაშინ, როდესაც აი ეს გაჩერდება. ფანტაზია რომ გამოილება, მე დავდებ რომ არა, მე რეალურად უნდა გააგზავნო. ჯერჯერობით ამასაც თამამად, იმიტომ რომ ამბობ რომ ვიცი რომ არ დამთავრდება ეგ ამბები. ვიტალიკო თან ხო ეხა მას მე რაც გავიგეთ რომ ეს თამაში მიყვავს, ანუ ჩემ თავზე როგორ ვილაპარაკო და აგერ არა ორივე მეთქვა კაცო, ნოდარი გიჟები ვიტვენზადები და რა ხო ეს სულ რო რაღაცა ჩემი წონის, ჩემი წონის ადამიანს სიარული ეზარება. ვაღიარებ ახლა მე და ფოფხა ერთად მივსეირნობთ ხოლმე სამსახურიდან ჩავდივარ და ეს დღეებია აგე ანთებული თვალებით ჩემი მატიე და მე ესე მივდივარ და უცვლის ჩაბეჭლებებს ერთმანეთს. ის კი არა გიჟები ვითვართ, რა ვიცი რა. არა, მაგრად ველოდები. ხვალ უკვე ბათუმისკენ ჰერი. ხვალ უკვე ბათუმისკენ მივდივართ დილას. რაში რაში ბარემ და ერთად უყუროთ რა იმასაც რა. ხო და ხვალ ხო ბათუმი ერთი ეხა გასვლით თამაში საყვანა და მე კიდე უფრო განსაკუთრებულად ვწოდები სტადიონიდან, იმ განწყობიდან, ატმოსფეროდან იქ მაგას გეუნები 10-ში ცავსე იქნება სტადიონი და დარჩ და მე გადავაბათ სამირჩი. გავიგე ნოდარო ჩვენი თამაშია, მაგრამ ნუ აა იმედია მინდვრი საფარი იქნება ხოძე გიჟივით. სად იქნება ტრანსლაცია? უდა ტრანსლაცია იქნება აჭარის ტელევიზიაზე. აჭარის საზოგადოებრივ არხზე, ბათუმის არხივი აჭარის ტელევიზიაზე იქნება, ჩემო კარგებო. აბა, ნახე. რაო? შეიძლება დარტყმა. დარტყმა. სად არის? არ ვიგ როგორ გამომეპარა. აგერ არის გიორგი კოპალია. აა, გიო, შეიძლება დარტყმა. ბიჭო, არა, რა ვიღაცა ჩვენიანია. აბა, ეგ საიდან ყველაფერს როგორ ხვდება? გიო, Facebook-ზე მომწერე რა, მაგრამ მაინტერესებს ეს ამბები ჩვენ. რაცა გვეღადავებო ესე. არა, იმიტომ ყველაფერი იცი, ბიჭო, რასაც ჩვენ ვღადავთ, აი ყველაფერს იცით. აი შეიძლება დაკმა და აგერ წერს და დაკმა ორჯერ აქვს თან ნათქვამი რა. აი დარტმა კარში რომ იეწერა, მიხვდებოდი. ნიკუშა იქნებოდა. აა, კარგი, თქვენ იქნებით, მაგარ იქნება, მაგარი კომენტატორები ხართ, კარგი გამიხარ და მაგრადო. გაიხარე, ალბათ. ბამოს, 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 ვენგა! სლოვანში თუ დარჩა 1 წლის მერე დამთავრდა მაშინ მაგის ფეხბურთიო. აა, ალბათ ჩაკვეზე ამბობს. ბიჭო, არა, არა, 1 წერა თავარია ფორმაში შევიდეს და ეხლა სლოვანიდან რატო არა ტრამპლინი რა, ჩაკვე დიდია, ასაკიც თუ რა პატარა ბიჭია, რატო არ შეიძლება? არა, მე იმედი მაქვს. მაგიტომაც მიდის, მე მგონი სწორ ადგილას. სწორ ადგილას.
ნაცნობი კაშია, კანკავა, რომლებიც დაეხმარებიან დარწმუნებული ვარ. ეხა როცა მაგალითად ყავს და ყოველდღე უყურებ ისეთ პროფესიონალებს, როგორიც არის კაშია და კანკავა, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ხო, კაშია, სხვა შორის ლოკომოტივის ფეხბურთელებს აქვთ ნათქვამი, არაერთხელ აქ რო ცოტა ხანი იყო ჩამოსული კაშია, აი ზე პროფესიონალი, რა, აი ძალიან მაღლა, ძალიან მაგარია. ხო, ეგ აი უშუალოდ თანაგუნდელმაც რო არ თქვას, შეხედავ თამაშს და ეტყობა რამდენად პროფესიონალია კაშია და როგორ აკეთებს თავის საქმეს. კი ბატონო, გაგიხსენი თასმაე? ნახეთ რა ქნა. არაფერი თასმა, იმიტომ რომ ფეხებს აკვანტილებდი და ესეშრებოდი. აკვანტილებდი მაგარია. კარგი, კარგი. დავემშვიდობოთ აბა ნელ-ნელა უკვე. ჩვენ მაყურებელს ამიგოებო ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ასმაგად კიდევ, იმიტომ რომ ტექნიკური ხარვეზის მიუხედავად რომ გვიან შევედით ეთერში, დაგველოდეთ და იყავით და ბოლომდე ჩვენთან ერთად ისაუბრეთ, რასაც ქვია, ეს საგოლე პასებით. ასე რომ მადლობას გიხდით ხვალმე და ფოფხა უკვე ბათუმში გავემგზავრებით და ოთხშაბათს შეუბერავთ რეპორტაჟს წარმატებები მხოლოდ და მხოლოდ ბათუმის დინამოს, მხოლოდ და მხოლოდ თბილისის დინამოს, გორის დილას, საბურთალოს, ქართულ კლუბებს და გაუმარჯოს ფეხბურთს. გაუმარჯოს ფეხბურთს, ქართულ ფეხბურთს აუცილებლად და ძალიან დიდი იმედებით ველოდებით მართლა აი ამ ევროტურნირებს. იმ წინა გადაცემაში ჯაბამაც ისაუბრა, ის მუხტი, რომელიც ნაკრების აი ამ წარმატებებმა მოგცა და ხალხი შემოატრიალა ფეხბურთისკენ და ეს ასეც უნდა იყოს. ეხლა უკვე კლუბები შერია და შემატკივრობთ ყველას. ბათუმის დინამო, დინამო თბილისი, გორის დილა, საბურთალო, წარმატებები თქვენ, ჯერა თქვენი და აბა თქვენიცით, აბა თქვენიცით. ადიოს. გულით სულით ჩვენ ვიცით. კი. უნდა ვაჩვენოთ ყველას, რომ ქართველებმა ვიცით ფეხბურთს. მადლობა ალექს, მადლობა. შემდეგ ორშაბათს საგოლე გადაცემა, რა თქმა უნდა, თქვენთან არის და მთავარი თემები იქნება აგერაც ვილაპარაკეთ ქართული კლუბები. იქამდე ოთხშაბათს ჩვენ შევხვდებით კიდევ ერთხელ თქვათ აჭარის ტელევიზიაზე, აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელზე, სლოვანი დინამო ბათუმი. წავედით. ადიო, შაშტამანიანა.